სამშაბათის საღამოს ნახოთ რას მოგვიტანს იგი და როგორი უცნაურობით იქნება აღსავსე ჩვენი მოგზაურობა ქართული ხალხური რეკლამის სამყაროში. მე ვარ გიორგი ავალიანი, გაცილებით ნაკლები წვერი მქონდა ალბათ პრინციპში პოსტერზე, რომელიც იხილეთ, მაგრამ იდეაში მერწმუნეთ იგივე ადამიანი ვარ. ვარ Holy Motors-ის დაფუძნებელი, ჩემს მეგობარ ნიკოლოზ გუმბართან ერთად და აგრეთვე ძალიან ცნობისმოყვარე ადამიანი ალბათ, ვინც თავის ცნობისმოყვარეობამ მიიყვანა სარეკლამო ინდუსტრიის წიაღამდე და უკვე რაღაც 8 წელი ემსახურები რეკლამის კერპებს ალბათ შეიძლება თანამამად ეგეც რო ვთქვა. იდეაში ძალიან ბავშვობიდანვე ალბათ შეიძლება ყურადღებას იქცევდა ხოლმე ეს უცნაური კომუნიკაციის ნაგლეჯები, რომლებსაც ჩვენს ქუჩებში ხვდებოდი ხოლმე და მე მგონი რეკლამის ყველაზე პირველი ჩანასახი რაც შეიძლება რომ ყოფილიყო და მენახა, ალბათ ზუსტად ეგეც იყო, რამაც ყველაზე ესეთი უშუალო კავშირი დაბადა ალბათ ჩემსა და ტელეგერა და ზოგადად კომუნიკაციების ინდუსტრიას შორის. დღევანდელი პრეზენტაციაც მეტნაკლებად შეეხება ამ გზნებარე სიყვარულს, იმ უშუალო და პირდაპირი პრინციპში კომუნიკაციასაც ხვდებით ხოლმე ჩვეულებრივ თვითნაკეთ სახალხო რეკლამებში და რაც შეიძლება გვაკლდეს მეორე მხარეს უფრო ტრადიციულ, უფრო მასობრივ ძვირადღირებულ პრინციპში კომუნიკაციაში, რაც ხშირად გაცილებით ისეთი დამაბნეველი ან სუსტიც არის ხოლმე ხშირად. რა შეიძლება ვისწავლოთ იმ ჩვეულებრივ ადამიანებისგან, ვინც აკეთებენ ისეთ რაღაც მასალებს სარეკლამოს, როგორიც არის თმას ვიბარებ და ასე შემდეგ, რაც მოვამზადებ ბავშვებს ტრიგონომეტრიაში და რა შეიძლება გვაკლდეს მეორე მხარეს, სადაც ვხედი გაცილებით სწრაფ და ძვირადღირებულ და მნიშვნელოვან რაღაცებს. გვაქვს საკმარისი დრო იმისთვის, რომ ვიხილოთ აურაცხელი მასალა ჩემი პირადი კოლექციიდან და შეიძლება გადავიდეთ, მე მგონი, თავად პრეზენტაციაზეც, ვიხილოთ, გავუშალოთ, რა ხდება ახალ შიგნით. როგორ მუშაობს ეს ტექნიკა ერთბაშად ვერ ხვდები, მაგრამ ახალვე გავხსნი პრეზენტაციის ფაილს, სადაც ფოტოებსაც გაჩვენებთ აურაცხელს ამ ყველაფრის. თითქმის მივაგენე. არის. შეგვიძლია ჩავთოთ თუ შეიძლება ეკრანი, რომელიც აშვენებს ამ ულამაზესი შეხვედრის პოსტერს. შეგიძლიათ ალბათ კომენტარებში რაღაცები თქვათ ხოლმე, არავინ არ გძღუდავთ ნამდვილად. იქით ძალიან გამახარებთ და ნებისმიერ დროს შეგვიძლია რომ ვისაუბროთ რაღაცებზე, რაც თქვენთვის ალბათ უფრო მნიშვნელოვანი არის. თუნდაც ცხოვრების აზრზე, ჭეშმარიტება რა არის და რის მიღმა იმალება, ან სხვა ნებისმიერ თემ. პურის ფასი რატო ვერ ხვდებით ესეც, შეგიძლიათ იკითხოთ ამ ლაივის განმავლობაში. იმედი მაქვს, რომ თქვენს პასუხებსაც იპოვეთ. ძალიან მიხარია ეს პოსტერი მართლა და მეც პრინციპში შევეცადე რომ ეგრე ჩამეცვა, რომ აი რაღაც ურთიერთობა რო რთული იდეა არ ყოფილიყო ამ ციფრულ სურათთან. ეს ბორჯღალია და ტრიალის დავიფიქრე იმისთვის შეიძლება იქით დაგჭირდეს, რომ დაველოდოთ სანამ ადამიანები შემოგვიერთდებიან, მაგრამ მე მგონი ვოჩვართის გავაკეთებ მეც და ძალიან ბედნიერი ვიქნებ. ოპა. პატარა მუსიკალური პაუზა ქართული. არის, მე მგონი ჩავრთე კომპიუტერს რაღაცაზეც. კარგი. ვარ შემოქმედებითი კომპანია Holy Motors-ის დამფუძნებელი, როგორც გითხარი და ჩვენი ლოგო ასე გამოიყურება, მსგავს, რომ ყველაფერს ეგრე ვიწყებ ხოლმე ჩვენს იდეაში. ნულიდან და ვმუშაობ ხოლმე ძირითადად ახალი ბრენდების არაფრიდან გამოთვლაზე, შექმნაზე, შთაგონებასა და იდეაში ალაპარაკებაზე ამ ჩვენს უმოწყალო სამყაროში. ეს არის ჩვენი პირველი ფოტო, როგორც სააგენტოს იდეაში როცა გავიხსენე, გავწვეთ ესე იქნა, ანუ ესეთი სხვანაირი ჩოხაც აქვს და წელს ამ
იზოლაციის და დისტანცირების პირობებში ოდნავ ადაპტაციას მოგვიწია ჩვენი ტრადიციული ფოტოსი, ოდნავ შორიდან იდე განხორციელება იგივე რაღაცის, რაც წინა წელს ვქენით, 1 წლის წინ დაახლოებით 1 აპრილს, მაგრამ ეს ვერსია უფრო მსიამოვნებაა ამ ფოტოსი შეგვიძლია რომ გითხრათ გაცილების შთამბეჭ დავიარეს აბესალომ ყაველაშვილმა გადაამუშავა ირაკლი სოლომონაშვილის ფოტო და მგონია რომ გაცილებით რაღაც როგორ შეიძლება გავადიდოთ. თქვენც ხვდებით რომ გაცილებით ჯობია მე მგონი ეს ვერსია წინას. კარგი, ქართულ ხალხურ რეკლამაზე ვსაუბრობ და მილიონი ადამიანი შემოგვიერთდა, რაც თვიად მახარებს მილიონზე მეტი. ეს ხალხი რო რეკლამეორებს რო ყოლოდით, მე მგონია რაღაც გაცილებით უკეთეს კარანტინში ვიცხოვრებდით დღეს. ეს ქართული ხალხური რეკლამა არის სახელი, რომელიც ვინათხოვრე ერთ ულამაზესი ქართული Facebook-ის გვერდიდან, რომელიც Instagram-ზეც არის მე მგონი და აერთიანებს იდეში თავს უყრის იმ უცნაურ კომუნიკაციის პრინციპებზე ნაგლეჯებს, ვისაც არის მოუჭვილი ჩვენი ქუჩები და ჩვენი ეზოები. რაღაცები რაც რო დაუფიქრდე, ალბათ ბევრი ხალხი არ დაფიქრებულა, როგორ გაეკეთებინათ, მაგრამ საბოლოოდ მაინც საკმაოდ საინტერესო კონსტრუქცია. ანუ კარგად გადმოწემენ აზრს ხოლმე, ხშირად ძალიან სხარტადაც და შესაშურად ამაზად არიან ხოლმე პრინციპში აღსრულებულებიც, როცა უყურებთ და გაცილებით უფრო უშუალო და პირდაპირ ლამაზ შტაბილებას ახდენენ ვიდრე ის ბევრ ნაწვალები, ნატანჯი რეკლამები ან მაბრები, რომლებიც ხშირად ზუსტად ამას ესწრაფიან ხოლმე, შექმნან რაღაც როგორც ძალიან ბუნებრივი და ჩვეულებრივი და ხანდახან გვაფიქრებენ იმაზე, რომ თავარი ალბათ იდეა არის და შემდეგ ამ იდეის ძალიან გულწრფელად გადმოცემა და ანუ ისეთი პირდაპირი სათქმელის კარგად გაშალაშინება თავარი ვიდრე დაბნევა ადამიანების. ჩემი და ეს ფოტოები რაც უყურებთ, ეს ყველაფერი ჩემი პირადი არქივიდან არის Instagram-ის გვერდზე ავალახ თუ მიყურებთ ხოლმე შეიძლება ზოგიერთი ნანახიც გქონდეთ, მაგრამ თუ არ გაქვთ ნანახი, მე მგონი მაინც რაღაცებს აღმოაჩენთ, რაც ძალიან ლამაზები არის. ესეც ერთ-ერთი პირველი გამხსნელი რაღაც უბრალოდ Bolt-ის ტაქსიში ტაქსისტის მიერ დამზადებული საკომუნიკაციო ფირნიში, რომელიც გვეუბნება, რომ Wi-Fi-ის პაროლი არის Putin is occupant. ესე ებრძვის ეს კაცი ულამაზესად ოკუპაციას ძალიან მიხარია. პრინციპში Bolt-ის შიქტავს ისეთი არის ხოლმე თავისუფალი, რომ თავად მძღოლებს შეუძლია თავიანთი შემოქმედებითობით გაამდიდრონ, ძალიან ბევრჯერ მინახავს ორჯერ მინახავს გადაკეთებული საახალწლოდ თავიდან ბოლომდე ზევით სახლიც ედგა სანტასავით ეცვა და სნეგუროჩკა სანტაგუროჩკა არ როგორ იქნება ანუ ეგერ სანტას დამხმარე ქალბატონივით ეცვა მძღოლს რომელიც აგრეთვე ქალბატონი იყო კაც არ ეცვა ქალივით ეგ გაცილებით საინტერესო Bolt-ის თავგადასავალი იქნება და მაგრამ ამაზე არ გავწოდეთ დიდხანს უბრალოდ ის აღნიშნოთ რომ როცა რაღაცა თავის გასაკეთებელი ამ შემთხვევაში Putin-ის ოკუპანტთან ციტლა წერია ჩანს Wi-Fi ყველაფერი გასაგები არის და არ მოგწონთ. ძალიან ბევრი ესეთი ისინი გვაქვს ნიშნები, პრინციპში ანახი მე და ყველა ადამიანს ვინც მე ჩემ გარშემოტრიალებს, იმიტომ რომ მთელი წელი ვეძებდით საოფისე ფარტს ჩვენთვის Oli Motors-ისთვის და მე მგონი ბოლოს მივაგენით ძალიან ლამაზ ადგილას, როცა შესაძლებელი იქნება რომ ხალხს უმასპინძლობთ ის თემები, იმასპინძლებთ, მაგრამ იქამდე მართლა ექსპერტები, მეცნიერ მუშაკები გავხდით ესეთი რას ნიშნების თვის ფოტოების გადაღებაში. ანუ ფოტოები მაინც და მაინც ლამაზი შეიძლება არ იყოს, მაგრამ ეს ჩვეულებრივი თითქოს, მაგრამ თან კარგად, ну რაც თითქოს ერთ-ერთი ორგანიზაციის მიერ არის პრინციპში გაკეთებული ერთი სარეკლამო სააგენტოსია, უსახელო დიდი მასის, რომელიც არჩევს ამ ვიდეოფონდებს და მასალებს, რაც პრინციპში გაცილებით ბევრი სარეკლამო სააგენტოა, რომელიც ამ ყველაფერს ბეჭდავს, ხშირად ალბათ ეს მსგავსი შემოქმედება იქვე ხდება ხოლმე, რომ აი იქაური დიზაინერი რაღაცას ზაფონდებით რაღაცას გადაალაგებს, მაგრამ ხშირად პრინციპში ეს ნიშნები არის რაღაც ალბათ ამ ორგანიზაციის დამფუძნებლის ბიძაშვილის, ვინც კომპიუტერი იცის გაკეთებული, აგრეთვე ძალიან ხშირად არიან ხოლმე ადამიანები ესეთ უამრავ საქმეებში ჩართულები. ეს ერთ-ერთი ჩემი საყვარელი ესეთი ჟანრი არის, ხალხური არ არის, ირანული არის უბრალოდ. და მაგრამ მაინც ძალიან შთამბეჭდავი არის, თან ძალიან მიხარია ხოლმე, როცა ადამიანები
რაღაცას ანადგურებენ, მაგრამ იმისთვის რომ რაღაც ახალი ექმნან, მაგალითად ეს ქალი, რომელიც იქამდე იყო ხრელი, ახლა არის ულამაზესი ანდომიანი ადამიანი. გიორგი კარანძემ ეკითხა, რომ პრინციპში ოფისის ფოტოებს არ დადებთო, აქვე ძალიან სწრაფად უპასუხებ, რომ ოფისი თანდათან შეიძენს თავის ფორმას ელიავაზე გვინდა ერთი გასვლაც და მზად არის. ოფისის იერი იქნება მზად. მაგრამ ეს არის ძალიან ლამაზი და არის რაღაც ნიკარგულ ადგილასთან, აი ამ კლუბში ეს ხალხი არასოდეს არ ყოფილა დარწმუნებული ვარ, არავინ საერთოდ აქედან ძალიან მეჭვება რასაკეთებენ აქ. რესტორანი და კლუბი, ბარჯანიშვილის 9 რესტორანი, ცეკვა, დასალევი, ჩილიმი. ვიღაცებისგან აშკარად ამთარგმნეს, დროშები რო ხატია, ძალიან კაია, 24/7-ზეც არის, ყველაფერი, სულო და გულო. და ულამაზეს ანიას ძალიან უხარია ეს რაღაც ძალიან. ესეთი იდეაში პატარა ისინიც არის ხოლმე ძალიან კარგი ყურადღება მისაქცევი, პატარა ჩართვები. იდეა ჩვენს ქალაქში რაღაც ინსტრუქციას აქვთ, რომელიც მიგვითითებს ის გაკეთება შეიძლება და იდეაში ბენქსებიც და სხვა ადამიანებიც გინახავთ როგორ ეთამაშებიან ხოლმე საინტერესოდ ბენქსები, არ ვიცი მრავლობითში შეიძლება თუ ამ კაცის თქვა. მაგრამ რაც არის, ეგ არის, რომ აი რაღაც ლამაზი არის. ეს მე მგონი ჩვენი მიტყეპებული არის ეს ნიშანი, მაგრამ ესეთი აი სერვისული ნიშნებიც, აი ძალიან თვითყოფადი რაღაც აბეურს რო არ ვფიქრი ალბათ რა უნდა გამოიყურებოდეს ესე, მაგრამ საკმაოდ გასაგია ის დეკ ვიდეო კონტროლი რაღაც ეგეთი ოფიციალური ხმაური მოდის. ეს რეკლამა არ უნდა იყოს არქოშუაში არ არის, ანუ იდე Instagram story არის კოლა-კოლასგან, მაგრამ მიხვდებით რატო შეიძლება რომ გამოგვადგეს ერთ-ერთ შემდეგ სლაიდზე. და ეხლა ესეთები არის ჩემი ფავორიტესი ნიშნები, ერთ-ერთი ყველაზე ესეთი ლამაზი, რომ პირდაპირ წერია. ხელოსანი ხაჩიკა, დაგვირეკეთ ამ ნომერზე იაფად და სწრაფად. ტელეფონის ნომერი. ტელეფონის ნომერი ყველაზე პატარაზე წერია, მაგრამ არა უშავს, გაცილაი გულწრფელად, კაცი ულამაზესი A4 ფორმატით, სკოჩით არის ფიქრული, არაფერი წებო ზედმეტი. თან აი ესეთი ნიშანი მიგახვედრებს, რომ ამ რეალური ადამიანის გაკეთებული ხერხია ეს კომუნიკაცია და არა რაღაც ორგანიზაციული შემოქმედებითობის, რომელიც მაინც ლამაზად შეიძლება არ გამოიყურებოდეს. ვა, ციყვის დანახო 50 თეთრი. ეგ ნიშანი არ მინახავს, ალბათ ძალიან კაი არის. ეს მიყვარს ძალიან, არ ვიცი რისი რეკლამა, საქართველოს რეკლამა არის. გაუფრთხილდეთ საქართველოს. ალბათ ცოტა ადრეული პერიოდის ნამუშევარი უნდა იყოს, როცა ხალხი რაღაცებს აბეჭდავდა და შეძლება და აწერდა ხოლმე. ეს საქართველოს მსგავსი ნიშანი საბურთალოზეც გვაქვს აწერია, ეს საბურთალოა, ოღონდ არ ვიცი რის მანიშნებელი არის. ვა, ეს არის მამა გაბრიელის ხატი, რომელიც წვავს ლენინის რაღაცას. ეს უბრალოდ პირად არქივში შემომეპარა. ეს მიხარია ძალიან, რომ ხანდახან თვითონ ის ბრენდები თავისთავად რაღაც ძალიან უცნაურად გამოიყურებიან ხოლმე. აი, My Market-ის პატენტი ორგანიზაცია არის My Computer G, რომელიც ძალიან მხიარულად იდეაში გვაწვდის ინფორმაციას, რომ აკეთებენ ძალიან ბევრ რაღაცას. მაგრამ ანუ აი, ყველაფერი შეიძლება რომ დაეწერათ ალბათ ან რაღაც, მაგრამ რაღაც თითქოს ვითომ გაყალბება არის, რაც იდეაში My Market-ის ნდობის რაც იმ პლატფორმას აქვს. აშკარად My Computer Windows-ის გადაყენება ცალსახად Excel-ზე მე მგონი ცალკე არ ქონია. რაღაც ხიმანდრობას აქვს ადგილი. ვა, Sexcity G, ფავორიტი ულამაზესი სერვისი, რომელიც ეს რეკლამდება ჩვეულებრივად მე მგონი მაინც და მაინც არ ჩანს ხოლმე. იდეაში ქალაქებში რაღაც სადღაც ბურცელზე არა, იატაკზეც გზაზე წერია, ქუჩაში, ანუ ეგეთი საიდუმლო რაღაც არის, მაგრამ რავი, ესეც სასწაული არის ჭუის. ადრე უფრო იდეაში მეტი იყო ხოლმე, კაუნტერის სერვერებს აწერდნენ ხოლმე და IP-ის მისამართები ეწერა 291 500 1000 რაღაცა WIP Counter Strike 1.6G რაღაც ეგეთი რაღაცა მუსულამაზესი რაღაცა სერვერები, რავი, ანუ ეგ და ქუჩაში აი სამი ზობლოებში გაკეთებული რეკლამა არის 15 წლის ადამიანების ან 13-ის დღეს არის პრინციპი Minecraft-ზე არ შემოხდრია. მე მგონი ეს რაც იმის იყო, პრინციპი გარდამავალი პერიოდის ამბავი იყო. საბავშვო ბაღი ნინია, ქვის ცეხი. აი ძალიან შეიძლება რომ მივხვდეთ რომ ეს საბავშვო ბაღი არის ნინია ფერადად რო წერია და ქვის ცეხი ძალიან გემრიელად დაკარბში თავში ეგრე წერია. წარმოვიდგინოთ ეგ და თან ის ნიშანი ბევრი ტკივილი უნახავს ამას ბოდიში რომ ორმაგად არის გაკეთებული. ეს არის მე მგონი ნიშანი არ გამოგვადგება. ვახ, ჩემი უფავორიტესი ფირნიშები საზოგადოება
baghiskide.com ძალიან კაი არის. და რა ულამაზესი ესეც ძალიან კაი სახელიც ქვია იდეების განვითარების ფონდი. და კარგად ჭირს. და ზოგადად baghiskide უფრო უკეთესი არის, ბუნებრივია ეს ქუთაისი არის. სწრაფი ინტერნეტი, ფოტო 3-4-ზე ქსეროქსი რაღაც ყველაფერი. აი ეს ნიშანიც, აი რა ლამაზი, აი მარშრუტკის ნიშნებზე რო ფონტი არის, ხელით რო არის გაკეთებული იგივე ფონტი არის, აქაც მე მგონი ერთი კაცი აკეთებს და ალბათ მაგ ყველაფერს რა. ესეც უფაორიტესი გამოგონება არის დენის ქვითრების ჩასადებები, ანუ ინფორმაციისთვის დარეკეთ, ესეც რაღაც ჩვეულებრივი კომუნიკაცია არის. ამიტომ წესდარგით ოფიციალურიც რა, ანუ თელასი აი რაღაც ძალიან ოფიციალური რაღაცა არის ეს ქუთარი დოკუმენტი, ანუ პოსტის ხუთიც არ არის რაღაც აი ფურთხებულით მიწეპებული რაღაც საშინელი და მარკერით დაწერილი რაღაც ნოლი ოფიციალურობა აქვს იდეაში ამ ყველაფერს რაღაც ესეთი ამბავი რომ მედიუმი ხო მესიჯი არის თან და აშკარად აქ რო ძალიან ცდენილი არის აი ამას არ გადავიხდიდი მარტო ოფიციალური რაღაც რო არის ხო ესეც საკმაოდ საინტერესო არის საპატრიარქოს ვიზუალური სტილი და ანუ ზოგადად რელიგიური ვიზუალური სტილი როგორ გამოიყოფა ხოლმე ან პრინციპში გავს თუნდაც ძალიან ჩვეულებრივ რეკლამებსაც და ფინიშებსაც არაფერი არ გამოირჩევა ხოლმე ხშირად ამ შემთხვევაში ფონტი ეგეთი არის ნამდვილად მაგრამ ჯვარი რაღაც ოფიციალურობას ნამდვილად ძენს და გვერდზე ძალიან მიხარია ბილიჩკას რეკლამა არის ძალიან კაი რომ აი მზესუმზირა და მაგრა უხარია მზესუმზირობა ანუ რას გადმოციხს არ ვიცი რომ და შემჭამეთ ბიჭებო, ყველაფერი კარგად იქნება, მაკნატუნეთ, არ ვიცი, მაგრამ ძალიან ლამაზი რეკლამაა, გაცილებით დავის კონტექსტის გათვალისწინებით. ჩემი უფაორიტესი ადგილი თელს დედამიწის ზურგზე, რაჭურის სამზარეულო ღები. პირველად მე მგონი ეს ნიშანი ვნახეთ, ქუჩაში იდგა, ეწერა ხაჭაპური, ბაჭული, აჭარული, რაჭული, შემწვარი და მოხრაკული, ლორიცა გვაქვს მოხარშული, ხაბაბი და მწვადები, პილბერი თუ ინგალი, გურული და მეგრული, სასმელები, ძმეფური. არ ვიცი ამ ლექს აზრი აქვს თუ არა. მაგრამ აშკარად ხალხმა ცოტა მეტი ჭკუა დაატანა ყველაფერს, რომ აი სამზარეულო ღები რაღაც გააცვალეთ, მოგრძან სიამოვნეთ, ყველაფერი წერია და ამ დღეს რო შევედით ამ რესტორანში მე-5 წელი არ გამოვსულვართ, ანუ ეხა მოგვიწია ყველას დიდი ხანი რაც არ ყოფილვარ. ყველაფერი 2 ლარი ძალიან кай ფოტო არის. ეს მე მგონი სადღაც ნახე შეიძლება ჩემი არ იყოს, მაგრამ აი ყველაფერი არის ძალიან кай მანიშნებელი იმის რომ ყველაფერი. ანუ ყველაფერი არის თუ ყველაფერი არის თუ 2 ლარი რატო ღირს დანიაფია და გაიყიდა ყველაფერი არის გაყიდული რომ შეხედოთ ანუ ალგორითმები არ არის ყველაფერი თუ ყველაფერი არის არ ვიცი დავიბენი ძალიან კარგი არის ხოლმე აი რაღაც საინტერესო ჟანრი თავისთავში არის ესთეტიკური იმების რეკლამა სერვისების განსაკუთრებით პლასტიკური ქირურგიის როცა ადრე იყო უბრალოდ ლამაზ ქალებს აჩვენებდნენ ხოლმე ძირითადად მე ექიმ ლამაზ ქალებზე გადავიდნენ ვინც თვითონ ქმნიან ამ სილამაზეს ეგ ხალხიც რომ ლამაზია თვითონაც ოპერაციებს იკეთებენ მაგას აჩვენებენ მაგრამ იდეაში ესეც საკმაოდ კარგია რომ ამათთან ინტერაქცია ხალხს რა აქვს ხოლმე რომ აი ბოლშებოლი და შორენა ბეკაშვილის რაღაც ლამაზი სახე რო არის იდეაში საერთოდ რო არ უნდა ეწეროს ეს რაღაცა ხალხის პასუხი და ინტერაქციაც მე მგონი ქართულ ხალხურ რეკლამაში შეიძლება რომ გავიყვანოთ ანუ ეს არის ძალიან კაი რეკლამა კობა დავითაშვილის პოსტერზე. კობა დავითაშვილი. აბირჩიოჩვილების მომავალ. ეს კაია. ფოტო, მაგრამ დასაქმება გერმანიაში, შვეიცარია, ქალები ხელფასი 800-დან 1500 ევრომდე. ანუ ზედ აი ძალიან პატარა სტიკერზე არის თან მიკრული. არ ვიცი რატო. მაგრამ გასაგებია რომ ამას თუ შეამჩნევდა აქ თუ დარეკავ, შეიძლება რაღაც შარშიც აღმოჩნდა, შეიძლება პირიქით ძალიან დაწინაურდე, არ ვიცი, ძალიან უხდება აქ რო არის მაგას. ლიკვიდაცია, big sale, ყველაფერი ნახევარფასში, მაგრამ მე მგონი პრობლემა რა, იცი რომ ყველაფერის წერა არ ვიცით ხოლმე ხანდახან ქართველებმა. თუ არ ვიცი და არ დავწერეთ, არა, ამან ფასიც წერაც არის რა. მნიშვნელობა არ აქვს, ანუ იდეაში არ შეუცვლიეთ ეს ნიშანი რა, ანუ ხო ხა ერთხელ რო გააკეთებ ამ ნიშანს და შეხედავ, მიხვდები რომ შეგეშალა, მაგრამ რა, ვირა კიდია. ფუნქციას ასრულებს, ანუ იმდენად ამაზე ფულის დახარჯვა აღარ ღირს, მაგრამ თან თავის ფუნქციას ასრულებს. ანუ ვერც იმას იტყვი, რომ იდეაში პრინციპში არ ადგება ამ ხალხს. ანუ აი, პრობლემებად თუ ალბათ რეკლამას გააკრიტიკებდი, რომ იქ რაღაცა მსახიობი აქცენტი არ მომეწონა დამაჯერებელი არ იყო, ამას რავი, რაც გინდა თქვი, მიხვალ იგი რა. და ხანგეც აი ფუნქციას ასრულებს ზედმეტი ფოფინი ამ რაღაც უცნაურ იდეაში დეტალებს, რატო შეიძლება სჭირდებოდეს, როცა big sale, რა, მეტი რა დაწერო ნახე მაგ
პროცენტებით წერი. ეს არის ჩემი ერთ-ერთი ულამაზესი ფავორიტი შემთხვევა, როცა ტიპოგრაფია ერწყმის exteriors designs ძალიან ფუნქციონალურად არის. იშვიათად რომ შეიძლება რამე სხვაზე თქვა ხოლმე, არ ვიცი, ესეთი მაგალითი დიდ სავაჭრო სივრცეში როგორ შეიძლება რომ გადაიტანო ან რაღაც აზრი ან რაღაცაში, როცა ხილი, ბოსტნეული, შქმერული რაღაცები წერია და ხ არის თან მილის გამომტარი, რაღაც უხშივარი გამოაქვს, არ ვიცი, ან საჰაერო ზონა. ანუ რა ვიცი, საკმაოდ კაი ხალხური რეკლამა არის მე მგონი. ფასდაკლება თქვენთან ერთად -10 70%-მდე. რას ნიშნავს თქვენთან ერთად მეგობრებო? რა, ანუ ისე არ იქნება ფასდაკლება, ანუ ძალიან უცნაური არის ეგეც. დედაშაურმა, აგრეთვე ძალიან კაი სახელი არის, პუშკინის ნომერი 10, ოღონდ ნომერი წელია ნომერი სიტყვებით, ანუ ეგ მე მგონი ალბათ ვიღაც ხალხსხოებმა გააკეთა, ანუ სხვა ეროვნების ადამიანის შეკვეთილი შეიძლება იყოს და დედაშაურმა რო დააქვა და ძალიან მიხარია რომ აი ფასებიც რაღაც უცნაურად წელია რა 8 12 3.5 არანაირ კანონზომიერებას ექვემდებარება რიცხვების ესე დავაგება რომ აი ან 3.5 ზევი და ლუწები და კენები ნამდვილად ეგრეა არ ვიცი ლუწინავს კი ლუწ სწორად არის ლუწ ძალიან კაია რომ იდე შესნიშანი გამოიგონეთ რომ ყველა ესეთ ნიშანზე სხვანაირი ლუ ეწერა ხოლმე ეხა ყველგან ერთნაირი არის ჩემი უფავორიტესი მიგნება არის ეს რომ მე აღარ ვიმუშავებ მიაკითხეთ პუშკინის K10 ნანა თამილა ან ამავე ეზოში თევზის რესტორანის თავზე რკინის კიბე პეტრე პისკუნოვი ან ძალიან გემრიელი აღწერა არის იმისი რომ რა შეიძლება ცხოვრებაში გააკეთო რასაკეთებს ეს ადამიანი არ ჩანს პრინციპში ნიშნით რა ანუ რომ აი მე აღარ ვიმუშავებ რატო აღარ მუშაობს ან ვინ არის ნანა ან თამილას ურეკავთ ან ნანა თამილა ან ტელეფონი ერთი აქვს თამილას მობილური არ ვიცი თევზის რესტორანი ესეც მეორე სართულზეა მეორე სართულების ორგანიზაცია არის რკინის კიბე პეტრე პისკუნოვი არ ვიცი საკმაოდ კაი ნიშანი არის მე აღარ ვიმუშავებ სამსხურიდან ეგრევე მოდიხარ აი დამანებეთ თავი ესე ძალიან კაი არის ერთბაშად არის ორი რაღაცის რეკლამა ეგეც ძალიან კაი ხოლმე რომ აი ჩვენს იმ სადრბაზოებში ხო კიდე გამოყოფილი ადგილია ნიშნების და რეკლამები ჩამოსაკიდებლად არ გვაქვს და ამიტომ სადაც მოგვიხერხდება იქ შვებით ხოლმე ამ ყველაფერს ან და შესაბამისად აქ ერთმანეთთან ერწყმის სანტექნიკა ელექტროობა ტელეფონის ნომერი და წითელი ქარის ნაწოლების ვარიკოზული ვენების დახეთქილი კუსლების მალამო და ორი ნომერი არის ან ის გინდა თუ ეს გინდა კიდევ ერთი დენის კვითრები ამჯერად ისიც ხელიც არის მოწერილი თელასი აწერია ქვევით ძალიან კარგად დარეკეთ თელასი ეს ოფიციალური თელასმა გააკეთა მართლა ეს როგორ დავიჯერო რა თან დენის კვითრები ინგლისურად ვინც არ იცოდით არის light receipts არ ვიცი light receipts უგუქი რაღაცეებია ესე ძალიან კაი ნიშანი არის მაკდონალდსთან აი ბათუმში მაკდონალდსის პირდაპირ თავს უფლებას აძლევენ და ყიდიან ჰამბურგერს და ჰამბურგერი ღირს 2.5 ლარი ოღონდ საკმაოდ მოშნი ჰამბურგერი აი ანათებს რა დირიბოდე შეიძლება ჩემს ვეთქვი რომ ის ლექცია მაქვს ალო დედა ლექცია მაქვს ძალიან კარგად ბრაუზ დაესწარით აღდგომას ვენაცვალე ლექცია მაქვს მე დაგეკა ლექცია მაქვს ონლაინ არ შეიძლება საუბარი და ყოველთვის უნდა პასუხობ ხოლმე და უნდა უთხრათ რომ ლექცია გაქვს რეცეპშენი ეს ამაზე ცოტა უფრო მეტი ფული დაიხარჯა აშკარად ეს რო გაეკეთებინათ რა ანუ ეს ნიშანია მაგრამ მაინც ხალხურად ვიღაცამ ბოლო წამს გადაწყვიტა რომ მიმღები საავადმყოფურად ჟღერს ალბათ ვითომ საავადმყოფოში ხო არ ვარ ეს მიშლის მომგონი ედვაში ხელს და ამიტომ რეცეპშენი ეს არის ჩემი ერთ-ერთი ფავორიტი იდეაში გზის მანიშნებელი რომელიც ბრენდმა მიითვისა ძალიან არავისთვის უკითხავად დელისის ქუჩაზე ცხოვრობდნენ მთელი ცხოვრება და ვიდრე ჩვენი რაზო კინდერ დელისის იმაზე ცხოვრობ ქუჩაზე თურმე და იმიტომ რომ გამოსწორებინა ეს უსამართლობა და ძალიან ბევრი დელისის პრინციპში ქუჩა არის ანუ 4 დელისის ასახვევი არის მწუბიძის ქუჩაზე და მინდოდა რომ ამ ადგილას ოდნავ გამორჩეული რომ ყოფილიყავით გადავაკეთეთ კინდერ დელისის ქუჩა და დღემდე ესე არის ეგრე იწოდება უკეთესო ხორცი მე მგონი ხო ესე ძალიან კაი ნიშანი არის ანია და ეს ჭოთა დრო
უერთდებიან ამ ფოტოს, აი ძალიან ლამაზი პატარა ისარი არის, ანუ აი ძალიან ან ცოტა ზევით გაკეთებინათ ან დიდი ყოფილიყო არ ვიცი, მაგრამ საუკეთესო ხორცი მართლა ძალიან გემრიელად ამბობს იმას რის რეკლამასაც აკეთებენ, რომ აი ხორცი საუკეთესო, მეტი რა სიტყვები გჭირდება იმისთვის, რომ მიხვიდე და იყიდო. არც მე არ ვიცი. რეგეული. კაი, დროს გადავამატებდი რამდენი გვაქვს, იმიტომ რომ ეხა არის ყველაზე გემრიელი სასაუბრო. იმიტომ რომ ვუყურებთ ერთ-ერთ იდეაში სუპერმარკეტის ინტერიერს და ამ სუპერმარკეტში გადაწყვიტეს, რომ შეეგროვებინათ მყიდველების ნათქვამი უაზრო ფრაზები და ეს ყველაფერი გაეკრათ, დავიათ მაცივარზე. ერთი შუათანა პარლამენტი მომეცით. 20 თეთრიანი კევი მინდა და ჩაის ხურდა გეკნებათ? ვაუ, ახლა ისეთი რა ვადა კი აქვს, მაგრამ გაგუჭებული ხო არაა. და მას ეცინებათ რა იმათაც, ანუ კენდი მინდა მიატნი, ეს არ ვიცი ნენად კაი არის თუ ეს ბანანი ქართულია, რა კითხვა არის ხა ეგ რა. ჩასატენი პირველი ხომ არ გაქვთ. რაი სკოლა გაქვთ, არსი სკოლას ხდება ძალიან. ზუაჩკის გემორო აქვს ისეთი სიგარეტი ხო არ გაქვთ. კაი არის, დავიდოგი გაქვთ, ზოგადად ცილვარი. წრუპიანი წვენები, საბრანიე მინდა რო ანომელი გაქვთ ლუდი რომელიც ათრობს ბიჭი გეპეიდან. ძალიან გამიხარდა რომ ბიჭი გეპეიდან. ვენაცვალე ამ კაცო რომ ძალიან სწორი შეკითხვა დასვა. მე მგონი ხშირად ნოსამე ხოლმე ეგეთ კითხვას. უკაცრავად 20 ლარის 10 თეთრიანებს ვერ მომცემ და ძალიან ბევრი ღიმილი რძეს ადუღებთ რა ვიან ძალიან კაი რაღაც არის. აქ ხავას აცხობენ, ვახ. თუ გინდათ რომ დაიკარგოთ, აქ უნდა შემოხვიდეთ და უყუროთ არ მართლა. შეგვიძლია რომ ფილიპ მორისი, ნუ უკვე ძალიან საოცარ რაღაცები არის. სნოს წყალი ლიმით არ გაქვთ, არა არ გაქვს. არ გაქვთ, აუ რატო? და მე მივიდა ეს მაღაზიის ფლობელი, დაბეჭდა, გააკრა, ანუ ძალიან კიდე ერთი ფოტო მაქვს ღების დღისით, ვისაც გაინტერესებდა ეს ნიშანი დღისით, როგორ იყო ასეთი არის. ესე ძალიან კაი არის, Amazon.G, მე მიყვარს ნადირობის მაღაზია. იმის მინეთ ან დერგის რაცერცვაძე ალბათ იგივეს გეტყვით, რომ არ გამოხვიდეთ და დაავადება მძვინვარებს არ შეიძლება, მაგრამ ამას ვინმე სხვა მე მგონი მაგ ჩარტებში არ იტყვია სილამაზის სამკერვალო და თან სილამაზის სალონი არის ერთი და იგივე წარწერის ძალიან ბუნებრივი ნაწილია, მეგობრებო. ანუ ერთი s არის სამ სიტყვაში გამოყენებული. ანუ სილამაზის სამკერვალო და სალონი, რაც ძალიან სასაცილოა თავისუფლად და თან ძალიან ლამაზი, თან კიდე ძალიან ბევრი ადგილი მოიგეს. და დრო და ნახე, აი ძაფში რო უყრის ქალი ეგ ფოტოც არის, აქაც ძაფი და მაგრატელია, მაგრამ სილამაზე არ ჩანს მე. მაგრამ სალონი დიდად რო წერია, მიხვდები რომ რაღაცა ხდება. ეს არ ვიცი რატო წერია, fuck you all რაღაცები. ცერცვაძე რას ამბობს? ესე ძალიან გაიწერა იყო მე მგონი საქმარისმა ადამიანმა არ დაფასა. ერთგვარ მოვიკითხოთ ქართული სექს სიმბოლო პუტინის დედა. და წერია არაფერ შუაში სადღაც არის. ძალიან არასწორი რაღაც არის მართლა. ესეც ულამაზეს Nike რეკლამა არის ერთ-ერთ ქუჩაში. ჭავჭავაძეზე მე მგონი ვიღაცამ დაასხა უბრალოდ, მაგრამ არ ვიცი, შეიძლება Nike-მ დაასხა, აზზე არა ვარ. ვულკანიზაცია და ბალანსირება 50 მეტრში. აი ვულკანიზაცია და ბალანსირება ძალიან კაი ფერთა გამაქვს რა. ანუ თან ერთი ბორბალი რო ალბათ რო დაიხატა თან ორი ბორბალი უფრო შეიძლებოდა, მაგრამ არა. 8 ბორბალი დახატეს ან 50 მეტრის სხვა ფონტი არის, სხვა ნიშანია რაღაც არ ვიცი, არასწორი. ისეთ უცნაურად არის. ეს არის ჩემი ერთ-ერთი ფავორიტი აგრეთვე, იმიტომ რომ ვარდისფერ ფონზე შავა დაწერია დიდად გემრიელად, აი ბუხარიდან ხიდის ქვეშ არის, აქ რეკლამის გაკეთება არ შეიძლება, არანაირი კომუნიკაციის გაკეთება არ შეიძლება, იმიტომ რომ ყურადღებით უნდა იყოს ხოლმე, არ ვიცი, ეგრე არის მე მგონი და თან ნაშკარად ძალიან გემრიელად ჩანს. და მივედით ყველაზე ეკოლოგიური ბრძოლა, თმას შევისყიდი. იდეა რეკლამების წყება, რომლებიც არის სხვადასხვანაირი თმის შემსკილელი ორგანიზაციების, ანუ სხვადასხვა ბრენდები არის და ის კომპანიები. მაგრამ აქვთ ერთნაირი რეკლამები. ოღონდ ნომრები არის სხვადასხვა და ხანდახან რკალურად რო წერია თმებს, ეგ სხვა ხალხი არის. თმას შევისყიდი უმაღლეს ფასად, ყველა იგივე რაღაცას აწერს რა, თან ფონტებიც იგივე არის. просто აი კალი იცვლება და უბრალოდ ტელეფონის ნომერი. რომელს უნდა ენდო ვერ გაიგებ, ანუ ან რომელიც ადმინის ან ეს ხალხი ახლა რავი, ანუ აი თითქოს იგივე არის, მაგრამ არ არის იგივე. თან ეს პატარა წარბებივით რო აქ ნომრები ასაყოლობა არის. თან აქ რაღაცა თმის შეჭრა საჩუქრად. ესენი ამას გვირდებიან. ანუ იგივე ფონტით არის ზუსტად ყველაფერი. უბრალოდ გეუბნება რომ აი თმის ის შეჭრა არის, შეჭრა. საჩუქრად და აქ არის უმაღლეს ფასებში უბრალოდ 800 და 200
500 სოლო თქვენ ხო გონიათ რომ სოლო იდეაში საქართველოს მაგის ბრენდი არის არა ზესუმზირა არის და ოღონდ მხოლოდ თქვენთვის არის რამე სხვისთვის კი არ არის ესეც იდეაში პეკინგი არის მაგრამ მე მგონია რომ ესეთ ხალხური პეკინგი არის საუკეთესო ნიშანი ეს არის დიდუბეში მე მგონი გამოფენასთან კომპიუტერული ტექნიკის შეკეთება Half-Life 2 IG სერვისი არის მე უყურა და მე Half-Life-ი ან ეს პლაკატი უფასო იყო და ზედ დააბეჭდა არ ვიცი ან რაღაც საკმაოდ აი ფორუმის ხელმოწერებს რო აკეთებდნენ ხოლმე ეგ იგივე ადამიანები აკეთებენ ალბათ ამ ფორუმებს ვოდკა ეს არის Coca-Cola სადილო სადაც წერია ისედაც არის ლიმონ ვოდკა და შეგიძლიათ ლიმონები ყრია ვინაცვალე სასადილო Coca-Cola-ში რომელიც ოფიციალურად Coca-Cola-ს ბრენდის ნაწილი არ არის მაგრამ ძალიან კარგად გამოიყურება მანქანას აქ არ ვაჩერებთ და მანქანას აქ ნუ გავაჩერებთ ორი ძალიან განსხვავებული ინფორმაცია რომელიც მიემართება სხვადასხვა ადამიანებს და ეუბნება რომ ან ჩვენიანი ხარ ან არ გავაკეთოთ დაკეტეთ კარები ეს რატო გვეუბნება ესე ქარაგმულიერით ეს ადამიანი კარები უნდა მიკეთოთ არ ვიცი და კონკრეტულად ეს სხვა კარებში არ შეგეშალოს ანუ ალბათ მაგითო სუპერ აუდიტ 123 gmail.com ძალიან კაი ბრენდი გადასარევი სახელი სილამასალონიც იქვე არის ესე ძალიან კაი რაღაც არის ხოლმე takeover-ი კი ბატონო უბნები ეს მე მგონი დიდუბე არის ეს არ გამო ეს მე მგონი დიდუბე არის არა საბურთალო იყოს შეიძლება იმიტომ რომ აი Pepsi და Coca-Cola როგორც ლობენ ხოლმე აი იმდენად საყოველთაო ბრენდები იყვნენ რომ თითქოს ამ ხალხური რეკლამის მოძრაობის ნაწილები არიან შეიძლება ეგრეთ ვთქვათ რომ უბრალოდ აი ეს მაღაზიის ოვნება გადაწყვიტა რომ Pepsi-ს რაღაც რო დაეწერაზე მაგრამ მე მგონი ძალიან კაი არის ხოლმე Pepsi-ში გარიგება რომ ამ ნიშნებს ჩუქნიან უფასოდ ან იდეაში პირნიშებს ოღონდ უბრენდავენ თვითონ საცხობებს და რაღაცებს და თან ძალიან ხოლმე ძალიან კაი რეკლამები არის ხოლმე იდეაში ბოძებზე არის ხოლმე საუკეთესო ის რაღაც პრინციპში ყოველთვის დასაკითხი იყიდება ბინა სპორტის სასახლესთან წერია ეს განცხადება სამენაზე და ბოლოს ტელეფონის ნომრები რა მეტი რა იქნა ხა ამ კაც მართლა გვერდზე ვიღაც იგირავებს ბინას აპეტიტო არის ჩემი ფავორიტი დაწესებულება საბურთალოს ქუჩაზე არის სადაც იყიდება სნიკერსები და სიგარეტები აპეტიტნი ისეთი არ ვიცი მაინც და მაინც რა მაგრამ ნუ არ ნამდვილად იშურა ბოტუ ნიანი აი ეს რეკლამები აი ხელით დაწერილი, გაკეთებული რაღაცა რაშიც არ შრომაც დევს. არის რაღაცა რაც ძალიან გაცილებით გულწრფელი არის, გაცილებით ეთყობა ადამიანი დგას ამის მიღმა და არა მართლა რაღაც ისეთი სისხლიანი ორგანიზაცია, როგორც ჩვეულებრივად რეკლამებს შვევიათ ხოლმე ამთან. ქუჩაში არის იდეაში გამოკრული ისეთ ადგილას არის ბევრი ჩვეულებრივი ადამიანი. იდეაში მოძრაობს თან სამეზობლოს შეიძლება უკეთ გაცილებით დაათარგეთო ეგრე, როცა იქვე ახლო ტრიალებ. და თან ბევრს ამბობს რომ რუსულენოვანი ის არის ნანი არის ანუ აღარ ჭირდება დაბატებით ქართულად მაგის დაწერა ანუ ვისაც რუსულენოვანი ესე ჭირდება ძიძა გასაგებია რომ ლინა არის ეგ ადამიანი მაგისთვის ანუ რა ზედმეტი არაფერი არ წერია ანუ უნდა შეეც ესე ძალიან კაი რაღაც არის ფანჯრების გისოსები იყიდება ბინა ხელით არის დაწერილი თან ერთმანეთზე რო არის ხოლმე გადაკრული იდეაში თითქოს რაღაც ლეიერებად რო შეგიძლია იხილო ისტორია ჩვენი საზოგადოების ბევრ რაღაცას თუ გადაფრიკავ და ფრეც თავზე აიყიდო ოკუპანტისგან და არის მიკრული ეგ რაღაც არაბულ წარწერაზე და ჰიტლერის ულაში აქვს კიდე პუტინს არ ვიცი რას ნიშნავს არის ერთ-ერთი ადეკვატური რაღაც რაც მე მგონი შეიძლება აქ რო იკითხოს ადამიანი სტომატოლოგების სალონები ძალიან ლამაზები არის აი ძალიან ბევრი სტოკ ღიმილები რო არის ხოლმე მიტყევებული ზედ ბევრს არ გავჩერდები ამაზე ესეც ნუ ულამაზესი აი ამებს აღარ ვკითხულობ მე მგონი იმდენად არ ვენდობით ხოლმე ან უბრალოდ არ გვაინტერესებს არ ვიცი ან ძალიან მე უბრალოდ დაჟინების გამო ძალიან მაინტერესებს ხოლმე ეს ყველაფერი მაგრამ არ ვიცი აზრი აქვს თუ არა ესეთ ერთმანეთზე მიტყევებას ყველაფრის იმიტომ რომ ისე იკლაპება ამ კომუნიკაციის მრევში და ეზილება აი ამზადებ ბავშვებს ჰუმანიტარულ რაღაც საგნებში და ძალიან კაი ფორმატები არის ხოლმე ეს როგორ დაბეჭდა რომ A4-ზე დაბეჭდა ალბათ 4 ჯერ და მე დაჭრა პატარებად ან თვითონ სახში სამის დატი რაღაცები არის იდეაში ეს ხალხი ვინ არის არ ვიცი ნარკო რაღაცას უყურებიან თან არის ეს იდეაში გაერთიანებული ტელეკომის რაღაცა 5
ქვითრებს აქ ეს ძალიან კაი არის ხომ ვიდეოში წერია ქვითრები რომ ხარ უნდა დავყაროთ მაგრამ ნაგვის ხუთი რო გაეკეთებინათ და რო დაედოთ ალბათ ამ პრობლემას გაცილებით მარტივად გადაჭრიდან ალბათ თანამონ ძალიან ისე წერია რა ანუ აი ნუ დავანაგვიერებთ ამ გარემოს სადაც ისევ ჩვენ ცხოვრობთ რომ აი არგი რა ჩვენ თავს პატივი ეცი მაგრამ ერთი ნაგვის ხუთიც უშველი საქმის ანუ ესე ძალიან კაი ბრენდი ჩანს ანუ საგარეჯოს ქათამი რავი ძალიან ზრდილობიანი მამალი არის უკან კვერცხები ჩანს ყველაფერი გასაგებია თან ეს ფოტოები ალბათ არც ერთი არის საგარეჯოს ქათმის გადაღებული და კარგი იქნებოდა რომ რეალური პროდუქტის მართლა რო გადაიღოთ აი საგარეჯოში რო ქათამი არის კახელი ქათამი გაცილებით გამიხარდებოდა ვიდრე ეს რაღაცა იდეაში კლიპად წოვუყურებ ხანდახან აი ეგეც მაინც და მაინც მაგას არის თვალისწინებენ ხოლმე და აი ბოლომდე უწრფელი რეკლამები არ არის ხოლმე მაგრამ ხანდახან ისეთებიც არის იდეაში რომელიც მართლა ძალიან გემრიელად გამოიყურება ესეთი ძალიან კაია რომ საწარმოს ფოტოები აქვს გამოკრული რაღაც ხორცის მაღაზიის კედელზე თმის შეჭრა 65 ლარი არ ვიცი ზედი ალბათ 6 ლარი და 5 ღირდა იდეაში პრეის კურანტები ეგეც საკმაოდ კარგი მასალა არის აი აქ ძალიან ბევრი განცხადება არის გამოკრული და რაღაცები წერილი არის ელექტრიკის და ჟიანის სანტექნიკი ანუ სხვა უფრო ღრმა ინტეგრაცია არის მე მგონი ამიტომ ინგლისურში ჩამოფხრეწილი არის აქედან აქ არ ჩანს ისი განცხადება არის და მე მგონი არც ერთი ნომერი მაგით არ ჩამოფრეწეს ანუ ეგეც უბრალოდ არაეფექტური განცხადებულობა არის ლიფტები საუკეთესო კომუნიკაციის ფორმატა ინგლისურადაც რო იდე წერია ხოლმე ძალიან კაია იმიტომ რომ უცხოენ ენოვანი ხალხიც ცხოვრობს ამ ბოლო დროს აზერბაიჯანში ირანელები არაბები ინდუელები და ინგლისურენოვანი სხვა ადამიანები ოპერატორი დაანგრევა თავისი გატანი მენიუები დასალევი კომუნიკაციის იარაღი სადაც აი ესეთ ადგილას სხვა გემოაქვს როცა ამ მენიუს უყურებ რა ანუ მართლა შეგიძლია რომ ფურცელზე მოგიტანონ და გიდონ მაგრამ აი სიაში რო უნდა იკითხო და აი გამოკითხო რომ აი იმერული ყველი რითია სალათი საუკეთესო კეპე კიდრი პომიდრის კეპე სალათი ანუ ძალიან კაი ის რაღაც შემოკლება ლუდიც აქვს ოკროშკა სბორნაია სალიანკა ბორში ხგარ ხორცის გარეშე კატერი ორლოვსკი ეს არის ისანთან გადაღებული ის არის აპელბენეში გადასარევი ადგილია მართლა ყველას გირჩევთ ძალიან კარგად არის გადაკრული ხეზე შემოკრული რეკლამები არის კიდევ საუკეთესო რაღაცები იმიტომ რომ თელ ხეზე არის შემოკრული რაღაც კოჩიაში კარად ძალიან დიდი ეს წრედა არ ყავ ვიღაცა და დასაქმება წერია პლასმასის გადამუშავების გასაგებია სკოჩი გონდა ბევრი პლასმასი აქვს და აი რამდენიც გინდა და ტელეფონი არის მე ჩასწორებული ხელით ეს ძალიან კაი რომ ვიღაცამ დაბეჭდა 5-6-8 ან ზუსტად იმდენივე წვალება ჭირდებოდა ალბათ კიდევ ხან მომიშტოს რა ამისას მაგრამ არა ხელით ჩავასწორებ რა დრო კონდა თან ეს ძალიან უფრო გამოიყურება მართლა აი ეს 5-9-3 არა 5-6-8 ალბათ ყველგან შეასწორა ამ კაცმა აკაც მადლობა კაც ესეც ძალიან კაი მენიუ პლუს მომსახურებების 10% ვეანცვალე ჰალალ შაურმა საშაურმეები თალკე თემა მაინც და მაინც არ არის ჩვეულებრივი ტრაფიკების დანიშნულების ადგილი არის მაგრამ აი ძალიან მომწონს რომ დიდი შაურმა ანუ არა მარტო ხორცის არამედ ბუტაფორიული შაურმაც დაამაგრეს რა ზედა აი დიდი ხორც პროდუქტი რომ კიდე გარედანაც ყურადღებას იქცევს ცოტა ჩაჯმული არის ამ ბოლო დროს დროთა ხმარებისგან ალბათ ეგრე დაემართა მაგრამ სხვა მხრივ მე მგონი არის უჭირს მოიცა სადვართ კი ბატონო ესეც ძალიან უცნაური რეკლამა არის რას უსვამს ხაზს ღმერთმა იცის Mother G ended ჩვენს გამოცდილებას უბრალოდ აი ეს რაღაც კონტროლის მექანიზმი რატო არის ამ იდილიურ სამყაროში რომ აი ბავშვები ერთობიან ბედნიერები არიან სიალებენ და ჩვენ მათ ვუყურებთ მაგას გვეუბნება ეს ყველაფერი მე მგონი არ ვიცი ცოტა უცნაური არის და აურაცხელი სერვისი Windows-ის გადაყენების აი და ეთყობა რომ ვინ არის ცოტა უფრო გამორჩეული ასაკვირველია ეს ხალხი რომლებმაც WordArt-ი გამოიყენეს Windows-ის დამარხული იარაღი რომ გაეკეთებინათ გადასარევი რეკლამა და არა ეს ხალხი რომ აი ანტივირუსის ინსტალაცია აი ამ ხალხს დაურეკავ და კითხავ ანტივირუსსაც აყენებთ ან სხვა პროგრამებს ეთვის არ მეპარება რომ ალბათ აკეთებენ მაგას ეთვი ცოტათი მეპარება მაგრამ ნუ ალბათ აკეთებენ და 71-ზე რო იწყება Windows-ის გადაყენების ყველა ნომერი ეგუნაური არის მართლა მეგობრებო ნახეთ 5-9-3-71 და აქაც 71 თუ ეს იგივე იყო წელი კაი, ეს ორივე არის შუაში. ნუ რაღაც არსებობს.
აქაც კიდევ ერთი Windows-ი, ეს Windows-ი, ეს Windows-ი. არც ერთი წუთი არ გააჩეროთ. ეს მანქანას ნუ გააჩერებ. ეგ ჟანრები ერთ-ერთი ფავორიტი მართლა ჩვენს წიაღში და ძალიან ისეწერია რა ეს ანუ კონკრეტულად რომ არც ერთი წუთი არ გააჩეროთ რა მეტი რა უნდა გითხრა. თან ალბათ რაღაც აი ზვიად გამსახურდია რომ გეტყოდა ეგრე იგივე ტონით წერი მე რა გოსტავა. ესეც ანია კვლავ ჩვენს ობიექტივში და აგრეთვე საუკეთესო მკურნალი ცისანა გუდაძე. კურნალობს მაღალ ძნელას, ნერვოზებს, შიშებს, აკვეთებულ ფიქრებს, თავის სკილს, უძილობას ვა ჩელეს უთხრათ ეს, ანუ ჩელე თუ გვიყურებ ვაფრავია გენაცვალე. შარდ სასკეს ორკაროს ეგენი აღარ უჩნდება ჩელის. წვანი აფთიაკი ცისანამ, კურნალი სუმბაძე გადასარევი არის, კურსები მასაჟის და ექნის კაბინეტი, ტელეფონი, ძალიან აი ოფიციალურად აი ესეც რა ფონტი არის არ ვიცი, მაგრამ თუ არის საუკეთესო, ესეც ისეთ რაღაცა ძალიან კაი არის რა, რამე კი მოინიშნა თუ შეიძლება ძალიან კარგად გამოიყურება ეს თემატიკა. საქმის წარმოება, ვა ხოიცა, სტრასბურგში საქმის წარმოება, ეს რა ეგ სერვისი რატო არის? გვერდზე კურნალის ბაძია. ძალიან კაი ადგილი ეს არის ღების უკან. ეს უკვე საბურთალო არის, როცა აი მართლა ძალიან ლამაზი ფერადად წერია, რომ ავტოსერვისი, დუეშიკი, აბიუშიკი, აბიჟნიკი, არ ვიცი, უკანა სტოპებში დიოდების აღდგენა. კიდრო მუფტის დატვირთვა თუ ანუ რაღაცა ეს რო ეპოვათ ერთი იმე საუკუნეების მე არმაზის ბილინგვის მაგირად რა ანუ ეს არმაზის ბილინგვა ერთ-ერთი უძველესი ქართულ არამეული ტექსტი არის მე მგონი და სპარსული სადაც წერს იმდროინდელი ერთ-ერთი თავადის მეუღლის ახალგაზრდა გადაცული მეუღლის ის საფლავის ხო არის ესე ქვია მე სერაფიტა ქვია მე მგონი ამ ქალს და სამწუხაროდ გარდაიცვალა ეგ რო იპოვეს ერთ-ერთი უპირველესი აღმოჩენა არის და მაგისმაგივრად ერთი 2000 მის მერე წლის მერე რო იპოვონ ეს და მაგის მიხედვით რო განსაჯონ ჩვენი საზოგადოება. აი ავტოსერვისი, მანქანები ყავდა უკვე ანუ კემპი ელექტრიკი, პლასმასების აღდგენა, არ ვიცი რაც პლასმასებს გამოიყენენ მეხმელში. დერას ფიქრებენ, წინა და უკანა დამწვრული ფარების აღდგენა, შაკო და სერგო და გადასარევი ბიზნესი არის მართლა მე მგონი კოხტად გამოიყურება ძალიან. ხილი და ბოსტნეული განახლებული მაღაზია და ძალიან კაი ფერები არის გადატარებული. ბუნებრივია პანკის ნოტდეთ ზევით, გასაკვირველია და ქვევით გაცნობა და ოჯახების ცენტრი. ანუ იმდენად ყველა აი მოურიდებლად ითვისებს ქართული ხალხური რეკლამა ყველა სივრცეს კომუნიკაციის არანაირი განსაზღვრული ჩარჩოები მისთვის არ არსებობს. თან არაკანონიერი არის, აშკარად ეს ყველაფერია, ეს მიკრო მე მგონი რაღაცეების. ცეკვის სამოყვარულო ჯგუფი პენსიონერებისთვის ძალიან სანდომიანი მოხუცები, მაგრამ აი გაცილებით კარგი იქნებოდა რომ ეს სტოკ ფოტო აი ვიღაც თეთრკანიანი, ქერათმიანი მოხუცების რო არ იყოს და უბრალოდ ქართველი ორი მოხუცი რო იყოს გამოხატული, გაცილებით მეტად გაცილებით ყურადღებას მიიქცევდა მე მგონი ვიდრე ეგ. მაგასაც ალბათ განვისწავლეთ. აქ არ არის არც და ფინანსება, არც მედიკამენტები, არც დაზღვევა და არც კლინიკიდან მოხსნა. აქ საარჩევნო კომისიაა. ძალიან კარგი რეკლამა არის, რომელიც ჯერ გეუბნება რა არ არის და მერე გეუბნება აქ საარჩევნო კომისიაა. ეს არ არის არც ნაჯახი, არც დროშისტარი, არც ნატურა, არც შუბი, ეს პასტის გულია. შეიძლება საუკეთესო პასტის გულები, ანუ არაფერთან დაკავშირებული რო არ იყოს. ეს არ არის არც ციგნი, არც პრინტერი, არც ჭაღი, ეს ცხენის უზანგია. შეიძლება საუკეთესო ცხენის უზანგები, ანუ რა არის, არ ვიცი, მაგრამ მე მგონი კარგი იდეა არის. რეკლამისთვის შეიძლება რომ მართლა რეკლამა გადავიხოთ მე ამაზე. ესეც ამას მე ჩავინიშნავ. ყურადღება, დაზღვევა, დასაქმება და სოციალური აქ არ არის. მობრძანდით ქვედა ქუჩიდან. აქ კიდევ ერთხელ, ოღონდ ყურადღებაზე გაცილებით მეტი სახელის ნიშანი წერია. კარგი არის. კლინიკა სტრახავანიე მედიკამენტი ნიზდეს. ან რუსებს არ ეუბნებიან რა არის. ზოგადად უბრალოდ ეუბნებიან რომ ეს აქ არ არის. ჩემი ყველაზე დიდებული ქმნილობა იდეა რომელიც მე მგონი დღეს გავაკეთე, როცა მაურიციო კადელამა სკოჩით რომ მიაკრა ბანანი იდეა არბაზელზე მაიამიში თუ რაღაცა ეგეთ კამპენაზე მათემატიკა 5-7--99-79-63 უდრის 392. ანუ გაცილებით კარგი რეკლამა არის ეს მე მგონი ვიდრე იდეაში თავიდან იყო უბრალოდ რაღაც ტელეფონის ნომერი რო წერია აი თან მათემატიკის რეკლამა არის ზოგადად ან მათემატიკა რა კარგი არის მოიმზადე ფონტაც არა უშავს მე მგონი აი დიდად რა ვიცი ფაენი წავა შეგიძლია რომ გამოიყენო თუ ლამაზი არის ეს არის მე მგონი ქართული ხალხური რეკლამაზე თუ ციგნს თუ გამოვიდა მაგის ყდა დასაქმება
თხის ავეჯის ხელოსნის და თხის ავეჯის ხელოსნის ნახوارე შეიძლება ესა მე მივაწერე შეიძლება უკვე იყოს მაგრამ ძალიან გასაგები არის ეს არის მგონი უკრაინიდან იგივე რეკლამები расклеим напечатаем вашу рекламу ვა ეგ სერვისი რატო არ არის ანუ არც ერთი ეს რეკლამა მაგის სერვისი არ იყო საქართველოში რომ აი просто прилично рекламებს დაგიბეჭდათ ты жив გაიქნებოდა нужны пацаны для вышибания долгов зарплата высокая зависит от сделок и заказов просто нужны пацаны для вышибания долгов бичемаро бичо акция საახალყლო კონცერტი ანუ უკბილო ხუმრობა მაგრამ ღერიანდაც ეკვავენ რუსთაველის თეატრის მსახიობები აბა რასაკეთებენ ხოლმე ჩვეულებრივად რასაკეთებენ მართლა ძალიან მაინტერესებს რომ არსებობენ სუნთქავენ ჭამენ იყვიძებენ გვიან ნერვიულობენ ღერიანდაც ეკვავენ რუსთაველის თეატრის მსახიობები მაკჩიკენი ვეჯი ბურგერი არ ვიცი ეს რას ნიშნავს ეძებ ორიგინალურ საჩუქარს აქ არის ძალიან კაი რომ ამ გოგონას აი ზუსტად ეს ფოტო ახატია ჭიქას ანუ ამ გოგონამ იწინას წარმოტყვა რომ ამ პოზაში ჩადგებოდა და დაიჭერდა ჭიქას და მე დაბეჭდა ეს და მე რეკლამა დაქცია არ ვიცი არ იყო საჩუქარი ორიგინალურ საჩუქარი ალბათ ეს რაღაც 2002 წელს იყო თან ეს ასილო არ არის მაგრამ ძალიან დიდი სამოვარი რო არის წანასწორებს და ძალიან დიდი რაღაცა ялкანი ორი შეკითხვა მაქვს თან ამასობაში სად მაქვს ორი შეკითხვა ვერ ხედავ ჯერ მაგრამ თანდათან ამ შეკითხვებსაც უპასუხებ მე მგონი ბევრი აღარ დაგვრჩა შეიძლება დასაკითხი ტაიდის რეკლამის ქართულ ადაპტაციაზე რა სიტყვით მაგაზე დისაუნებით გეტყვით და ჩელეს ხალხური რეკლამა ბუნებრივია რომ იქნება ჩელეს ხალხური რეკლამა აუცილებლად ანუ და იმ ტაიდის რეკლამა საკმაოდ საინტერესო არის მაგაზე ჩვენმა მეგობრებმა და აზერბაიჯანულმა სააგენტომ იმუშავა მგონი მაგ ყველაფერზე გაგიკვირდებათ და იმიტომ რომ ტაიც უკეთებენ ზოგადად რეკლამას და იმდენად დაიხარჯნენ რომ ადაპტაცია გააკეთეს იგივე სცენარის ოღონდ ქართული მსახიობებით რაც უდნავ წინ წასული გადადგმული ნაბიჯი არის გაცილებით ჩვეულებრივ კომუნიკაციასთან შედარებით უბრალოდ ჩვეულებრივ იმაშობდნენ რომ თარგმნიდან ხოლმე რაც რუსულ რეკლამებს ერთი ნაბიჯი წინ ვარ და გვაღირსეს რომ ქართული მსახიობები ხანდახან რომ იდეაში გამოიყენონ ხოლმე რაც პრინციპში დამაჯერებლობას უსვამს ხას მაგრამ აი ჩვენს კულტურაზე ჩვენი კულტურის მორგებაზე მე მგონი ნაფიქრი მაინც არ აქვს იმიტომ რომ აი გაცილებით ორგანული რეკლამის გაკეთება შეიძლება ამ მოცემულობაში აი მართლა როგორც ცხოვრობთ ხოლმე და მართლა როგორც რეცხავთ ამ იდეა განსაცმელს იტალიური ეზოები გვაქვს რა აი მილიარდი რაღაც არის თან სარეცხის გამოფენა ჩვენთან შეიძლება ოდნა უფრო იეთი რაღაც იყოს ანუ იდეაში დელიკატური საკითხი ვიდრე აი ხა ამ რეკლამაში რაც ხდება მაგრამ ნუ კაია რომ ქართულ მსახიობებს უფრო მეტი ის აქვს პრინციპში საქმე და უფრო იმ ხალხსაც ვინც აქ გადაიღეს ეგ რეკლამა ეგეც მე მგონი ზევიდან კარგი არის თუ სწორად ვიცი თუ არ ვიცი ფოტოები მაინც აქ გადაიღეს და ნუ ისეთი არის რა ანუ გაცილებით კარგი სვლა მაგრამ ბოლომდე ამართულად კრინჯია საშინლად ხო აი ეგ არის რომ ტყუილი არის რა ანუ ბოლომდე მართალი არ არის მაგრამ ტაიდის რეკლამა რო ნახოთ აი 1-2 წლის სუპერბოულისთვის რაც გააკეთეს იდეაში ამერიკის ბაზისთვის რომ ყველა სუპერბოულის რეკლამაში ყველას ვინც სუფთა ტანსმელი ეცვა ისეთი იყო ანუ იდეა ტაიდის რეკლამაში თამაშობდა მთელი აზრი ეგ არის ანუ აუცილებლად იყიდეთ და ეგ რაღაც მიხვდებით რომ ან მეც მივხვდი რომ ანუ აი ჩვენ ბაზარზე არ უღირთ ალბათ ამდენი თავის შეწუხება ან არიციან იოლად როგორ გააკეთონ ეგ ანუ სააგენტოები არა და ბლომად არის შეიძლება რომ ნებისმიერთან მივხვდი და დაგაგონო და უფრო კაი რაღაცა შეიძლება გააკეთონ ადგილობრივი კონტექსტის გამოყენებით ვიდრე აი ეგრე უბრალოდ აიღო და სცენარი გამოუგზავნო მეილით სცენარი გადათარგმნო და უბრალოდ ქართული მსახიობები გათამაშო რაც უკვე ერთი ნაბიჯი კაი არის მაგრამ ბოლომდე კაი ალბათ ვერ ხო ანუ მეც მომენატრე ძალიან 100% თან დღეს ანუკის ძალიან კაი ის აქვს დღე 10 მაგად იმიტომ რომ ვიზით დავდეთ ერთ-ერთი პროექტი რომელზეც ან დიდი ხანია ვმუშაობდით და იხილავთ ოლიმოტორსის გიჰანსეთს ჩვენს იდენტობას CCLA-ისთვის რაც არის სააგენტო სამართლი ანუ law consulting agency ჩვენი მეგობრების სააგენტო არის ჩვენი მეგობრის და ძალიან ლამაზად გამოიყურება იხილეთ
დიჰანზე ოლი მოტორსის და ნუკი კონიაშვილისაც და სხვა არხებზე თუ მოგეგონებათ ეს რაღაც და ჭირეთ ღილაკებს და იღავით ბედნიერება როგორც გრძელდება ხოლმე ეს რეკლამა. კი ბატონო, დაუბრუნდეთ იდეა ჩვენს თემას, მაგრამ აიდის რეკლამაზე მართლა 100%-იანი ეგრე არის, რომ უფასო რეკლამა, კი, რასაც მინდა ვიტყვი კომპიუტერში. ეს არის ძალიან კაი, რომ აი ბოლომდე რო არ მიიყვანეს საქმე და ეს რეკლამები ყველგან იყო თან ის უფასო პრინციპი იურიდიული კონსულტაცია ეს იმისი არ არის, CCLA-ისი ახლა ხანს რო თქვი რო ბრენდინგზე რო ის კენმეთკი ვიმუშავეთ, იგივე ხალხი არ არიან. აშკარად, იმიტომ რომ დაუჭერებით მაინც ჩვენ ამ რაღაცებს ამ ნიშნებს ტელეფონის ნომრით და გაცილებით უთულებ ადამიანს ცხოვრებასთან. მაგრამ დღეს ვინ ხევს ხოლმე ამ ფურცლებს და ვისმი აქ ფოტოს გადაუღებ რა ყველას ვაკ და მიხვდნენ მაგას რომ ეს ჩამოსახევად არავის არ ჭირდება ეს ტელეფონის ნომრები ანუ. რაც ძალიან დიდი ნახტომი არის, იმიტომ რომ მართლა აი ამის ჩამოხევა ვინმეს ოდესმე ჩამოგიხევიათ და წაგიღიათ ჯიპით რამე ნომერი 25 წლის განმავლობაში არ ვიცი მე ეჭვება. მაგრამ აი პრობლემა არის, იმიტომ რომ აი ეს ვინ მოჩიჩქნა რაკნა მე რატო მოჩიჩქნა. დარტყმა გამძლე დამზადებულია საქართველოში pokuaplast.com დასარევი რეკლამა არის, ეგრევე პროდუქტს გაჩვენებ, თავში გირთხამს ჩაქუჩს, ან კედელს და ჩაქუჩი იდე დარტყმა გამძლე არის, ალბათ ეს უცნაური ზედაპირი, არ ვიცი. თბილისობაზე, მე მგონი თბილისობის პერიპეტიებში იდგა ესეთი უხალისესი ხატი ჯორდანის არა კავს იდეშკებელს ანუ არ ვიცი ლებრონ ჯეიმსის ვიღაცა ერთი არ ვიცი თამაშის რომელიც აი ნიკალა ფიროსმანს რო დაეხატა მართლა ეგ ძალიან კაი კაი სახე აქვს მაგრამ ვინდვალე ისე როგორ სახე აქვს ზოგადად აი ადრე რო ქართულ გაფრებში რო ბავშვებს რო ხატავდნენ ხოლმე აი თურაშაულის ვაშლივით ლოყები გადაშქუნებული გიგლატიტი და ოღონდ ზანგი არის და თან კარალბურს თამაშობს ფერატკანიანი რომ აი იგივე კაცმა დახატა უბრალოდ დღევანდელობას მოარგო. ეს არის ჩემი ფავორიტი სახელმწიფო სათამაშოები, რომლებიც იყიდებოდა რუსთაველის იდე გამზირზე, ანუ ხო გინახავთ რამდენი ნაგავი იყიდება ხოლმე, აი პლასმასის რაღაც აღლები რო ყეფენ და დებილობა წვიმები და რაღაც აი ფურთხის ნაზელი რაღაც აი კაროჩერა უნდა თქვა ეგეთი რაღაცეები და იყიდებოდა იქვე აი ეს რაღაც ლარად ანუ ხის ანუ ნაცხეები ხახალდის რომელიც თვითონ ამ ტიპმა გააკეთა და კიდე არაფრად ანუ მართლა და იყო ძალიან გულიანი, უშუალო და საკმაოდ ლამაზი იმათთან შედარებით აწილებით მომინდა ამის ყიდვა ვიდრე სხვა რაღაცეების და ეს რო 5 ლარიც რო ღირდეს შეიძლება ღირდეს. და მას იდე გულწრფელი არის და ეს ხიბლი აქვს ხოლმე ზუსტად მსგავს კომუნიკაციას ხშირად ამ ძალიან ჩვეულებრივი არის. ამ ფოტოზე ყურადღებას იქცევს აი ეს ნიშანი სადაც იდეაში უპოვარო ადამიანი ვარ საოპერაციო აგროვებ ოპერაციისთვის ფულს 10 თეთრი ან 5 თეთრი გაიმედეთ ხმერთ მაგაკაცებს მადლობა ყველას ხო დამეხმაროთ fashion არ ვიცი ანუ ხანდახან უცნაური კონტექსტი არის ხოლმე ეგ და საკმაოდ კაი გადასაფარებელი არის იდეაში ამასაც ვერ იტყვი აშკარად fashion-ის გავლენა იგრძნობა და ეს ტექსტები ხშირად იმდენად ერთნაირი არის ხოლმე რომ ეს გიჩნდება რომ მართლა ხა ეს ოპერაციის აგროვებს თუ რაღაცა ნარკოტიკები უნდა იყიდოს არ ვიცი აი მართლა ძალიან დიდი ის არის ხოლმე ზღვარი მაინც და მაინც იდეაში სანდო და შემოგონებელი არ არის მაგრამ ნუ საინტერესო რაღაც არის იქცევს ყურადღებას მაიმარკეტის კიდევ ერთი სტარტაპი მაითონე რომელიც აქამდე არ ვიცოდით და ძალიან კაი არის ეს არის იდეა საბურთალოს ქუჩაზე არა კუტუზოვზე და შესახვევი არის რა ანუ იქვე რუკა ხატი და ძალიან ძირწითელი ის არის მე მგონი 100%-იანი ნავიგაციისთვის ძალიან კარგად გამოიყურება რა Smash Burger-ში მენიუ აგრეთვე ხელიწერია ანუ აქ არის იდეაში ერთი ბურგერი 20 ლარი ღირს და იმ საპელმენეებში 20 ლარი 4 კაცი მოუხენდა 4 არა მაგრამ 2 მინიმუმ კი ანუ სხვა საფასო კატეგორია მაგრამ იგივე ესთეტიკა ცოტა უფრო დაჟე ის უფრო ლამაზი შეიძლება იყოს წარწერა მაგრამ ნუ აქაც შევხამეს იდეაში თეთრი კედელს კაფელიას მაგრამ სხვადასხვა ძალიან კაი ბურგერია როცა გაიხსნება და თუ ღია არის იყიდეთ ხოლმე ჭამეთ შეგიძლიათ რაკეც სმეშია იყოთ კლასიკი და ბეკონი და ყველი დაამატოთ მეგობრებო ცოტა ძვირი იქნება მაგრამ ღირს დილით ხაში ზედ ლავაში კასუმლო აგრეთვე ძალიან კაი რესტორანი რომელიც დიდუბეშიც არის და საბურთალოს ქუჩაზე არა და კუტუზოვზე იქვე გადაკვეთასთან და ძალიან კაი კაბაბი აქვს სხვადასხვა იდეაში საფირმო ძალიან მიხარია რომ რესტორნების და რეკლამის მიმოხილვა არის
ხირავდება, ეთყობა კიდევაც ვინ ხირავებს, რაღაც უსულო უძრავი ქონების სააგენტო და ძალიან ისეთი მყარგი დიასოებიდან. მომსახურების ღირებულება ცენტრალურში 3 ლარი, გარეუბნებში რაღაც და Windows-ი ადგილზე მისვლა. შეიძლება ერთი და იგივე სერვისი არის. მოდიან, მიყავხარ, მოყავხარ, იგივე რეკლამა ედიშ ადვოკატის, კარგი მუშტი აქვს, მე მგონი დარწმუნებული. აი, გადასარევი მაგალითი ხელით დაწერილი კიდევ ერთი რეკლამის, თუმცა რაღაც ფერადად არის, თან რაღაც აშკარად მარკერით არის და მე წავმა უკნა თუ თავიდანვე დაწერეს, კეთილმოწყობილი ბინა. Renovated place, уютная квартира. კიდევ ერთი კომენტარი ამოტივდება. ბექა ძინცაძემ გამოგვიგზავნა ფოტოები, ვიხილავ აუცილებლად და ნინო ვარცანიძე მეკითხა რომ ხაშურში რო ქადების ქნევით რო ყიდიან, როგორ შეიძლება რომ უფრო საინტერესოდ ქნან ეგ ორი სიტყვით რო ვთქვა ეგ კომენტარია და ძალიან მიხარია რომ ძალიან ისეთი რაღაცა სტორი აქცენტი არის იმ ფოტოებს ნახავ აუცილებლად რაც არის და განვიხილოთ, მაგრამ მე მგონი აი ხაშური საკმაოდ ისეთი უპირობოდ გამორჩეული ბრძოლისველია რომ იგივე პროდუქტი არის თითქმის ყველა ნაზუქს იგივე გემოაქვს ან შაქრის და არხის და ამიტომ რთულია რომ გამოირჩიო მინახავს მანეკენი დაუყენებიათ რაც აი ეგეთ იდეაში ადგილას მინახავს რომ მანეკენი იდგა და ხელში ეჭირა პური და პარიკი ეკეთა მანეკენს და სასაცილო იყო სახელები ქვიათ ხოლმე უცნაურები აი პაპაჩემის ნაზუქიან დეი და ვარდოს რაღაც და შეიძლება ეგრე შეიძლება რომ დაიმახსოვრო მაგრამ ნომრები აქვს ხოლმე რა კიდე აი ძალიან უცნაური არის ჯიხურები არის ყველა ჩვეულებრივი და ნომრე 55 66 და მაგის მიხედვით შეიძლება ეს ხალხი რომ დაწყობილდეს და შეიძლება რომ აი დიდი რიცხვი გააკეთო ერთი ცალი რა აი 69 და 79-დან გაჩერდება მე მგონი ძალიან ბევრი ფაქტი თუ 79 არ არსებობს ვიღაცა უნდა გახსნას ან რაღაც სისულელე დაარქვან ან უბრალოდ ცოტა უფრო კარგი სანახაობა რო დადგან იდეაში მე მგონი ახლა მაგეთ ადგილებში აი ნიშნის ქნეველი ხალხი რო არის ამერიკულ კინოებში რო გვინახავს ეგ ძალიან გული მწდება რომ დღესაც ვიყენებ ამ რა სიტყვაში გახებას რომ ამერიკულ კინოებში რო გვინახავს იმიტომ რომ რეალობაში არ გვინახავს არასოდეს მაგრამ ნიშნებს რო იქნება ხოლმე რა ანუ ეგ ხალხი ერთი ცალი გადაჭრის ყველა კომუნიკაციის პრობლემას და სამში მომყვა მე მგონი ჩემი თითი მაგრამ რა შევს გადარჩება ეგ კაია და კიდევ ერთ რაღაცას გაჩვენებ ქუთაისში რაც შეიძლება კარგად ეხმიანოს აი ქუჩაში რაღაც უნდა ხდებოდეს რა მე მგონი ხაშურის ამბავში ან ინტერნეტზე როგორ შეიძლება გააბაზრო ეგ არის უფრო ისეთი რაღაც არის მე მგონი აი მიდიხარ და ყიდულობ გზაში რა ანუ და აქციები არ ხოლმე კიდე უაზრო მე აი ეგეც შეიძლება რომ შემოატრიალო ძალიან საინტერესოდ ანუ 5+1 და რაღაც და შეიძლება რაღაც აი 20,000+15 რავი არ ვიცი ეგეთი აქცია გქონდეს რა ანუ აი დაფიქრდეს მაინც ადამიანი 100 ნაზუქი ვისაც სჭირდება ანუ ეს რეკლამები ძალიან ბევრი არის და ყველგან არასწორად არის მოხეული მართლა ეს ულამაზესი რომელშიც ინტეგრირდა ამ კაცის პირადობის მოწყობა ანუ საკმაოდ უცნაური ეს რეკლამა არის ესეც პირადობის მოწყობა მაგრამ მე მგონი ავტობუსის ნიშანი არის ავტობუსის გასი სასაუბნე ნიავი ექსკურსიო მაგიდები ძალიან კაი არის ჩემი აგრეთვე ძალიან ფავორიტი ხერხი როგორ მივიქციოთ ადამიანების ყურადღება არის რომ რაც ჭირდებათ ელექტრიკოსი აქვე Z ელექტრო რაღაცის კაბინაზე ეროს თუ კაია ძალიან გადასარევი არის იმიტომ რომ აშკარად ერთხელ მაინც თუ ეს რაღაც გაფუჭდება ზევით ოდნავ აიხედები და დარეკავ და გააკეთებს რაღაც კაცი და ძალიან მშვენიერია კი ბატონო კიდევ ხოთ ნუ გაჩერდებით ძალიან კაი მეთოდება არის ზოგადად ანუ ადამიანებს რო უთხრათ ხოლმე ერთმანეთს რომ არასოდეს არ გავჩერდეთ ეს ადგილი კინაღამისკენით ვიქირავეთ მაგრამ შეგინდან არ მოგვეწონა და ეს არის აი მართლა აი იდეაში მეგობრებო იმარაგეთ რამე ხელსაყრელები თუ გაქვთ იმიტომ რომ შეიძლება იკიროთ ამ რეკლამაზე რატერია ესეც შემოხვეული არის თელ ხეზე ბუნებრივი და ამჟამად არ არის რეკლამის არ ვიცი ბავშვის არის თუ რაღაც ახალგაზრდა ადამიანის ან გონებრივად ახალგაზრდა ადამიანის მაგრამ აი ძალიან ლამაზად იგრძნობა ის უშუალობა რაც ამ რეკლამას კრავს თან გავასეირნებ თქვენს ძაღლს I will walk your dogs я буду гулять с вашей собакой я буду гулять с вашей собакой вайме დაჩქმეთ ამ კაცის ან არ ვიცი ვინც არის თუ ყავთ საყვარელი ძაღლი მაგრამ სამწუხაროდ არ გაქვთ დრო რომ გაასეირნოთ მაშინ დამირეკეთ და აუცილებლად გავასეირნებთ თქვენს საყვარელ ძაღლს ძალიან მიყვარს ძაღლები და საკმაოდ პასუხისმგებელი ვარ სასურველია ძაღლი არ იყოს ავი დამირეკეთ 595-33-14-20 საუკეთესო ხალხი არის ეხა ეს მე მგონი ძალიან საყვარელი ხალხი არის რავი ანუ
ან ადამიანი ბავშვი რა არ ვიცი რომელიც ითხოვს რომ ანუ გავასეირნებ თქვენ ძაღლს გენაცვალეთ ესე ძალიან საყვარელი რეკლამა არის თან აი ამას რავი რა ანუ ეხიბლი ძალიან რთულია რომ გააყალბო თან აი ხელნაკეთი რო არის ეს რეკლამა ძალიან გულით ჩანს მართლა უფრო ვანდობდი ალბათ ამ ადამიანს ძაღლის გასეირნებას ან თქვენც რავი რას ფიქრობთ ვიდრე რაღაც იდეაში უსახურ რა სერვისს ანუ ეგრე უფრო დიდი რისკია რომ ძაღლთან ერთად დაიკარგოს ან რავი არ ვიცი რაღაც დაემართო შეიძლება ადამიანს რა ბავშვი მგონია რომ 3 წლის ბავშვი მოვა და იქ წაიყვანს ჩემს ძაღლს ანუ я буду гулять с вашей собакой საყვარელია კაი უფასოდ 2009 წლის დეკემბრამდე გარდაცვლილი ადამიანების მოგონება გახსენების განცხადების განთავსების და ნეკროლოგის გავრცელების საშუალებას მოგცემთ samgloviaro.com ვინც არ იცოდით, აწიწოდეთ მეგობრებო, რომ ეს ულამაზესი სერვისი არსებობს. კი რავდება Casablanca, ნუ ბევრი რაღაცეები არის. ესეც ძალიან კაი რეკლამა არის, ანუ ამას ეთქვა ვიღაც ხალხს ეთქობა, რომ კომპიუტერი აქვს და ეთქობა, რომ ნუ ბეჭვდა შეიძლება. ამზადებენ ინგლისურში და ძალიან კარგად წერია, რომ ვარ დოქტორანტი ინგლისური ფილოლოგიის განხლით. ეთქობა კიდევაც, რომ ეს კაცი წერს ალბათ ამ რაღაცას ბაკალავრიატი და მაგისტრატურა დავამთავრე წითელ დიპლომზე, ამავე განხლით. სკოლა აქვს დამთავრებული ოქროს მედალი და კარგად გემრიელს უნდა ჩანდეს ეგენიანი. ბუნებრივია. რა ტვირთავს გამოცდებისთვის, მაღალ შედეგებს აფიქსირებენ გამოცდებზე. ძალიან კაი განცხადება არის და წითელ და ოქროს დიპლომი ძალიან გამიხარდა. ნუ აჩერებთ და მანქანა ხატია. ძალიან უცნაური მანქანა ხატია, მომავლის მანქანა ხატია, მართლა არ იყო საჭირო ალბათ რომდენი რო ეცვალათ, უბრალოდ მანქანა ნუ აჩერებთ და დაეწერათ, გასაგები იქნებოდა. მაგრამ არა, ოდნავ საქმე გაირთულეს, რებუსად გააქციეს ეს ყველაფერი. ძალიან კაი არის. ესეთ რეკლამა აი ძალიან გვჭირდება ჩვენს იდეაში როგორც სააგენტოს შემოქმედებით ორგანიზაციას საზოგადოებრივი ურთიერთობა, პიარი, მარკეტინგი, რეკლამა, საჩუქრები. ან თვით რეკლამას როცა იდეაში აკეთებენ ხოლმე სააგენტოები და ამ შემთხვევაში ეს კონკრეტული სარეკლამო სააგენტო ძალიან კაი სერვისი არის, რომ აი პირდაპირ გეუბნება რა, აი მარკეტინგი, პიარი, ძმო, რეკლამა და საჩუქრები. ჩვენ რაღაც ჭაჭა ჩახუტება იდენტობები, დიზაინი, დიდი ასოებით. კი ბატონო, აგერ ესეც ერთ-ერთი მაგალითი დიდუბესთან არის, ეს მეგონი გამოფენასთან, ჭაპური ლობიანი გული, თან ხატიდან კოკალას რეკლამა არის. მატატა შაურმა, აი ძალიან ლამაზი რკინის ღორი რო არის ზედ იდე დაბმული, მიკლული, უმბა, აი ძალიან გემრიელი რა, აკუნა მატატა. ანუ აკუნა მატატა, ეგ სამყარო არ არის, სადაც it's a problem free ხორცო არ ჭამენ და უჭია ხუას რო ჭამენ და მაგის საპატინცემლოდ რო საშაურმე არის გწნილი. ანუ ყველაფრის წინააღმდეგ რო არის. ყველაფრის წინააღმდეგ რასაც ეს ადამიანები საუბრობენ. კი ბატონო, ჩელი არ ნიშნავს სიგარეტის მოწევა, გარეთ ბირჟა. ეგეთი ოფისის მოწყობა რო უშუალო არის. ესე ძალიან საყვარელი არის ეს რეკლამაც ამაზე არ შემილია რომ არ შევხედეთ. ლიავაზარი დურგალი ლერი და ლ არის აი გადასარევი ლ არის აი კარგად წამოჩიტული, წამოთავთავებული ლ არის ნამდვილად. ეს არ ვიცი, რისი რეკლამა არის, მე მიყვარს პატრიარქი წერია უკან ეშკისოსებზე, ჩხულებრივ მაღაზიაზე, მაგრამ აშკარად მუშაობს ან. აკუნა ცალკე ზავიძენია წერს იდენი კამაქსი, ალბათ ეგრე არის. დაცვის სამმართველოს გადასარევი რეკლამა, სადაც ესეც იდეაში ქუთაისი არის, ირვ, ალბათ პირველი ქვია 007 და რა კაი კაცი არის. ტან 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 ტანანანანანანა სტოლი. ამ კაცს აქ აქვს და ამ კაცს მოფარებულში უჭირავს სტოლი, იმიტომ რომ ამ კაცს ბევრი ცხოვრება უნახავს რა, თავისი ძმაკაცები ალბათ იდეა ძმაკაცები დაუმარხავს თავისივე თქვი ომშიც იქნება იდეა ამყოფი და ეს ნავიჩოკი არის. რაღაც bad boys-ში ეს იქნება უეჭველი Will Smith-ი, ეს უეჭველი Mike Lawrence-ი. მარტინ ლორენსი, იმიტომ რომ მართლა ძალიან დასტოინად მალავს რა თობს და ძალიან კაი კამარი არის. პოლიცია გადასარევად გამოიყურება მართლა. ეს ყველაფერი გვესაჭიროება თანამშრომელი. ეს ნიშნებით ყოველთვის ეგრე არის ხოლმე. ოჯახის შექმნა თუ უნდა საშუალო ასაკის დასაქმებულ მამაკაცს რას ურჩევდით? განცხადების ყურაზე ეფექტურს, რა, Tinder-ს ურჩევდი, ალბათ პირველ რიგში. მეორე ურჩევდი იმას, რომ ვიცი, მაგრამ ეხლა მგონი მაგდენად აქტუალური ცხოვრება ეხლა რთული არის. ალბათ შეიძლება რომ ბებიებს და იმებს უთხრას, რომ იძებს.
საცოლეს, ეგეც ძალიან კაი იდეა ეფექტური კომუნიკაციის არხი არის, მე მგონი რეალური ადამიანური აი მაჭანკლები რა კაი სერვისია, ძალიან ადამიანური ბიზნესი არის, ხორც ადამიანს კიდიან რა. მაგრამ მამაკაც ხო აი განცხადების იდეა გაკვრა მე მგონი გაცილებით კარგი იქნებოდა მართლა რომ განცხადებით რომ მოძებნა საცოლე რავი რომ აი ვეძებ წორს ვაც ოჯახის შექმნის მიზნი იქვე კორპუსში ჯობია კი სამეზობლო რომელ უბანშიც გინდა რომ ჩაესიძო იმ უბანში უნდა გააკრა ეგ მე მგონი ძალიან ეფექტური იქნება კარანტინის დროს კი მაგის ამის ეფექტური შეიძლება არ იყოს მაგრამ იცი რა ხალხი ფეხით დადის ანუ კაკრაზე ხი მოძრავებენ თან ქუჩაში განცხადებათ ანუ ინტერნეტში უეჭველი გავრცელდება თუ რაღაც მე მგონი სახალისო იქნება რა ანუ რაღაც თუ საინტერესო არის ყოველთვის მიაქვს თომე რა ან ესეთი რეკლამა გააკეთოს დონეთონე და ვიღაცის საყვარლესი შვილიშვილი რო ხატია ანუ და თავთუხი ამბავს ჩააცვეს ამისთვის ფოტო გადაუღეს ხელში პური დააჭერინეს და პაპა არის უამაყესი რო აი დონეთონე ქუიდა ძმაო და ბავშვი არის რეკლამაზე მთელ მსოფლიოს აჩვენებს როგორ უყვარს თავის შვილიშვილი იმ კაცმაც რო ეგრეკნას სიძე მიძე არ ვიცი კეძებს სიძეს და ან მშობლებზე უნდა იმუშაოს მართალია ან სანდომიანი მამაკაცი თუ არის და პრინციპში რა საშუალო ხნის უნდა მოაწონოს ყველაფერი მშობლებს აი ესეც მე მგონი იდე ნაზუქების ამბავში ძალიან ფავორიტი რაღაც არის რომ შეუძლიათ ნებისმიერი დისნეის გმირი აიღონ აი ესეც რავი შაურმის რეკლამა რომ აი საშაურმეები ძალიან აუთდორ რაღაც იმ რეკლამებში მაგრა აქტიურობენ რომ მიკი მაუსი არის და შაურმა უჭირავს ან Walt Disney ვერ იფიქრებ მაგას ნამდვილად რომ ამას ქმნიდა თან ლეგალურად შეუძლიათ უჩივლონ და ბიზნესი აახიონ და მაგრამ ანუ ეს იდეა საშაურმე არის ზესტაფონში და გვერდზე არის რამდენიმე შაურმა რა აფრთხილებ პიცა იდეა შაურმა არ გვიჭამია მაგრამ ისე აგვიწერეს ეს პიცა რომ იტალიელები ჩამოდიან ამ პიცას რო ჭამენ ტირიანო ესე გითხრა რა იდეაში მაღაზიის პრობლემა და უეჭველი შევუკეთეთ არ გვიტირია იმიტომ ციოდა და იდეა პრინციპში მე მგონი შეგვაშრა წრემლი ეგრევე მაგრამ ძალიან უგემურიც არ ყოფილა ეგ პიცა მაგრამ ეს გაცილებით კარგი იყო აი დელფინზე ამხედრებული ყმაწვილი ზესტაფონში რატო არის რატო ხდება ეგ რისი რეკლამა არის არ ვიცით ელია მე ხა მივხვდი ამ რეკლამას ელიავას ვარსკვლავი ეგ წერია აქ თან წერია ელვა მომსახურება ელვის სისწრაფით გადასარევი რეკლამა არის ოჯახ ელიავაზე თან ელიავაზე ჩვენები არ ხვდება ხოლმე ესეთ რამაზე რაღაცეები თან ანაკომს ხიდიან ანაკომი და ვინიგრეტი გადასარევი მენიუ არის ანუ მართლა ძალიან კაი არის ხო ოჯახ ძალიან კაი ფასტფუდია თან მაცივარზე არის გაგებული ანუ რავი რა ძალიან თამამი არის და მხიარული არის ელვაც რავი მე მგონი სტრაფიკობის იმისთვის სტუდი არის ეს ფოტო დღისითაც ესეც ერთ-ერთი ფავორიტი ნიშანი არის ჩემი ვულკანიზაციაში ვულკანიზაციის ულამაზესი ნიშანი რო არის შეზრდილი ხეში რაღაცა ცივილიზაცია რო გადაშენდება და მილიონი წლის მერე რო სმიტი რო ძაღლით რო დარბის წინ და უკანა იქით სამყაროში ესეთი რეკლამები მე მგონი დამდები იქნება რა Mad Max კი და ტროტუარში აქაც რაღაც ვულკანიზაცია ბალანსირება წერია და აი სადღაც კორპუსზე პირველი სართულის და მეორე სართულის შორის არის home textile განახლება დამზადება ეს სარეკლამო ადგილი როგორ იყიდეს როგორ გაყიდეს არ ვიცი მაგრამ დანასწორებს ქსეროქსის გარდა აშკარად ყველაფერი არის აი ამ მაღაზიაში მოთავსებული მაგრამ შეიძლება ქსეროქსიც აქვს ანუ ეს არის ისტორიული დაწესებულება ნუცუბიძის იმაზე იყო იდეაში ქაზე ადრე ასათიანისა და ნუცუბიძის გადაკვეთაზე ერქვა მეგრელები იმიტომ რომ ალბათ არ ერქვა მეგრელები არა მეგრელი ადამიანები მუშაობდნენ და როგორც ყველა ეგეთი ზავეძენი მეგრელები არის ან მეგრელები არა შეიძლება ყველაზე დიდი სავაჭრო ქსელი და არ იატაკ ქვეშა სავაჭრო ქსელი არის ანუ ყველა მეგრელი მანდ მუშაობს თან ისეთი რა დემინდა გვასალიან მეგრელები ძალიან კაი ფეშენ ლეიბლი არის ხო და ქსეროქსის აქვს ხოლმე რა ანუ აქ შიგნით ოღონდ სადღაც რა ანუ ძალიან ბევრი კარტოფილი კიტრი ბადრიჯანი ქსეროქსი რა იცი რა შეიძლება ყლის ტუმბოები ყველა ეს დიდი არჩევანი აქ მართლა ესე ეწერა წყლის არ ეწერა მართლა კი არა თმას რომ ისყიდიან ეგ ხალხი თან აი ეს მართლა სხვა ბიზნესი რო არის ეს სხვა ბიზნესი არის ესენი სხვანაირი სერვისებია ამაც სხვანაირი მაგრამ ძალიან მიხარია რომ თუ ეს შეკითხვა გაინტერესებდათ ეს ხალხი ისევ ისყიდიან თუ არა თმას ამ ყოველთვის პასუხი აქ შემილია რომ პრინციპში ძვირფასო მომხმარებლობა პრევენციის მიზნით 16 მარტიდან თმის სახლი სწორედ მუშაობას ჯანმრთელობას გისურვებთ და ვიმედოვნებთ რომ მალე დაგიბრუნდებით თმის
მას ეხა ვერ ჩააბარეთ მეგობრებო თუ გეგონათ თუ გინდოდათ რომ ფული მაგრამ გაიზრდით კი მართალია მაგრამ გაიზრდით და მოემზადეთ მეგობრებო ცალსახად მე მაგას ვაპირებ ზუსტად ანუ აი ძალიან გრძელი თმა უნდა მოუშვა და მე რეუნად ჩავაბარო მაგრამ ერთ ბაშად ანუ ვახ TikTok-ი ბერათან არუკას TikTok-ი და ანუ კი ნახავ მაგასაც აუცილებლად ალბათ საინტერესო არის ეს რომ არ გაგიზიაროთ არ შემილია ეს რეკლამა იმიტომ რომ არის სად ნაგვის ყუთზე აი უბრალოდ არაფრის ციახში არის ნაგვის დუებერთელა ყუთი და ნაგვის ყუთზე არის მიწერილი ვამზადებ და ვამონტაჟებ დუშკაბინებს, სარკეებს, თაროებს და სხვა სახის მინის ნაწარმს. სხვა იტერება ერთად, იმიტომ რომ იმეორებს ფუძეს, აი ჩამიჩუმი, არა, ეს სხვა დაიწერება, აშკარად ეგრე არის. ილია 5 რაღაცა 9 ტელეფონის ნომერი. მაგრამ რატო წერია ეგ რაღაც, რატო შეიძლება რომ აი ვა ბიჭო ეს დუშკაბინას ad გავაკეთო და ნაგავს რო ვაგდებ და ვა რა მაგარია დუშკაბინები მითო და გამაკეთები და ურეკავ და მე დაეკეთებ და. და აი ადგილას არის. ეს არის ძალიან უცნაური რომ ძალიან ბევრმა მაღაზიამ გამოაკრა თავის კარზე მოგესალმებით ქვეყანაში შექმნის სიტუაციიდან გამომდინარე პირნათლად შესრულოთ გთხოვთ თქვენი მოქალაქეობა პირად ვალდებულება დაიცავით 2 მეტრიანი ნაბიჯები ვიღაცამ ქნა ძალიან ოფიციალურად ვიღაცამ მაქნეს ანუ ძალიან ბევრი ახალი ესეთი ნიშანი გააჩნდა რა ანუ რაღაცები და დაკავდი არ ყოფილა რომ ეგ ოფიციალურად ეუბნებიან რომ ავიმუშაოთ რა ვიღაცები ამობენ და მხიარულად მე მგონი ვიღაც ნიკორას ხონდა რომ შიგნით ჩვენს სამნი ვართ, ამიტომ მარტო 2 ადამიანი შემოდით. რავი, რაღაც ისე რა, ცოტა ადამიანურიანი, თუ თხრეს რომ აი რავი, იგივე რაღაცა. პრობლემა, მაგრამ არა ადმინისტრაცია, არამედ პროსტო რავი რა, ხალხი ვართ ჩვენც. ეგეც ხელებით მე ადამიანობას დააგონებს მართლა, ესე ძალიან კარგი, აი ეს თვითონ რკინის კარიერა და ცალკე განცხადების გამოსაკრავად მიამაგრეს რაღაც უცნაური იდეაში მოწყობილობა და ზედ პრობლემებრივი თაბახის ფურცელი ჩადეს. რაგან მდგომარეობს გახსნამდე, შეერებულია გამოფენა გაყიდვები, რას ფენდმენ და რას ყიდნენ, არ ვიცი ეგეთ მნიშვნელობას, მაგრამ ნუ ეგრე მოხდა რა. ანუ თვითონ ვიღაცა მიწვალა და არა მარტო პროსტო ფურცელი გააკრა, არამედ რაღაცა ქნა. ეს მგონი ლეპსოერას ინსტაგრამიდან არის ეს კარიერა, რომლის გამჭირვალობამ ბევრი ცხვირი შეიწირა ფრთხილად. და მშვენიერი ისეთი ნიშანი არის თვითაკეთი. ფეხსაცმლის შეკეთებას არაბაზოში აქ. ძალიან კაია რომ იქ რო არის. ვიდეოს გადაღება სად? ეს სად აქ მე მგონი ცალკე არის გრაფიტი ცალკე ეს მაგრამ აი ეგრევე მიწერილია და ხილბოსტანი გადასარევი და ხილბოსტანში აი ყველა შესაძლო ხილი და ბოსტანი არის არ მგონია რომ ამდენ რაღაც იყიდებოდეს შიგნით ძინებაში მაგრამ აშკარად ეგრე არის და იყიდება თმაო ეს რეკლამა ასათიანის ქუჩაზე არის უხსოვარი დროიდან დიონისემ გააკეთა თვითონ ანუ მე მგონი ბახუსმა აკროცა იყო ჩამოსული ოქროს საწმის მოსაპარად იმ დროიდან ამარყის რეკლამა ამშვენებს აქაურობას რა ახალი ხორცი მტივლეთიდან და გადასარევი ხის მაგიდა უდგამთ ესეც აღსანიშნავია რომ აი მართლა ტოპ არის რა ძალიან კარგი და გემრიელი ჩვენი თონე კიდევ ერთი მაგალითი იმ ჟანრის სადაც ნიში ვაერთიანებს ორ რაღაცას ჩვენი თონეთან პურის ფაქტურა ადევს ამ წარწერას მეგობრებო თუ დააკვირდებით ამ ტვინი გიფეთქდება ამდენი რაღაცას ჩვეულებრივ რეკლამებში რავი არ ვნახულობთ ან თუ ვნახულობთ რეკლამად ვასაღებთ მაგას და ის კომუნიკაციაში უშუალოდ არ შევდივართ ინფორმაციასთან რაღაც იდეა თითქოს რაღაცა არის რაც აი უნდა იდეა ავირიდოთ გაუძალიანდეთ ინფორმაციასაც იდეა ჩანასახში არ ვენდობით ეგეთი რაღაცა არის რეკლამა აქაც ძალიან ბევრი ერთი აიგივე რაღაცის ხელის იდეა დაბანის უთხნაირი ინსტრუქცია ერთი არის ესეთი ამ ბრენდმა გააკეთა მეორე ბრენდმა გააკეთა ან თავრობამ მესამე კიდევ ვიღაც სხვამ გააკეთა ანუ აშკარად ამდენი რაღაცა ერთ-ერთი რაღაც მნიშვნელობა არ მესმის რატო არის მაგრამ ნუ კარგი არის შესამჩნევი არის რომ ძალიან სწრაფად იცვლება ეს უმამაზესი სიუცეს მეგობრებო გთხოვთ გზა დავუთმოთ ერთმანეთს თორემ ძალიან გადაიჭედა დელისის ქუჩა ესეც უმამაზეს კინერდელისის ქუჩიდან არის და ძალიან ადამიანური ნიშანი არის ანუ ცოტა ეთყობა რომ დამუშავებულია ფერადი არის პლასპასზე არის იდეაში დაბეჭდილი ფურცელი არ არის და მიჩხაპნილი არ არის მაგრამ იდე გული არის მართლა ძალიან ისეთი მესიჯია რაც მგონია რომ აი სამაგალითოდ შეიძლება იდე გამოვიყენოთ ხოლმე ხანდახან კომუნიკაციაში რომ მეზობლებოდი იწყება რომ აი ჩვენ ტკივილი არის ყველასი გთხოვთ გზა დავუთმოთ ერთმანეთს თორემ ძალიან გადაიჭედა დელისის ქუჩიდან ქუჩის მანიშნებელი არის ანუ საუკეთესო ნიშანი არის დიდი მადლობა მართლა იმას ვინც ეს გააკეთა იმის ხელს გავედით ჩემი მცირე პრეზენტაციის ფინიში და ვნახოთ შთაგონებაც ალბათ და ვისაუბროთ ოდნავ მეტად რა შეიძლება ვისაუბროთ აქედან დანარჩენი რეკლამები შეგიძლიათ იხილოთ ხოლმე ჩემს ინსტაგრამზეც და აი
ქართული ხალხური რეკლამის გვერდზეც თუ გაინტერესებთ ხოლმე იდეა მიყოლა ამ უკანასკნელი ტენდენციების ქართული ხალხური რეკლამისა ეს გვერდი ვინ მართავს მართლა გითხრათ არ ვიცი მაგრამ კარგი ადამიანი მართავს იდეაში ძალიან იმიტომ რომ იდეაში იბეჭდება ხოლმე ქვეყნდება ძალიან კარგი ინფორმაციები ანუ რაღაცაზე რაც ხანდახან შეუმჩნეველი გრჩება ხოლმე და რო დავუფიქრეთ იდეაში ქართული ხალხური რეკლამა იყო თუნდაც რავი ნიკალას მუშამბები თავიდან ეგრე დაიწყო ან ჩვეულებრივი კომუნიკაციის მექანიზმი იყო იმ რესტორნების და დუქნების და ეგეთი სალაღობო საკეიფო ადგილების და ხატავდა ნიკო პიროსმანი და ეხლა მილიონებად იყიდება ეგ კაცი რავი შეიძლება აი პაპიას ქაღალდინის გააკეთა ეხლა ეს რეკლამა იმის ნახატებიც რაღაც ეტაპზე მილიონებად გაიყიდოს ან ღმერთმა იცის არ ვიცი მოდი ამ მოვლენებს იდეაში რაც წინ მაინც და მაინც მოგავუსწრებთ მაგრამ ძალიან კაი გვერდი არის და ძალიან კარგი მედიუმი არის აგრეთვე იმისთვის რომ გაიაზროთ თუნდაც თქვენივე ან იმ ბრენდების კომუნიკაცია რომელიც თქვენზე არის მომდობილი ანუ ჭაჭის არაყი კონიაკი მიქს აუთრეტი რავი ამ ყველაფერს აი მე თუნუქე ლევანი გადასარევი კაცი სილამაზის ცენტრი აი თუნდაც ეს რაღაც აი პერადი მარტივი მაგრამ თან ფასით წერია პროდუქტით წერია რავი ძალიან გემრიელად გამოიყურება ოპა ესეთებია კუდიც მგონი მიხდება ესე უბრალოდ გძნობ თავს კიდევ აი ერთი რაღაცა რაც შესამჩნევად ხო კარგი იქნებოდა რომ ვისწავლოთ ვახ რა კარგი ეკრანი არის საკუთარი თავი ჩანს ძალიან ბევრჯერ მოდი ჩავანაცვლოთ ეგ ეკრანი რაღაც უფრო მხიარულით ხო და აი ეგ რაც შეიძლება რომ ამ რეკლამიდან ამ მსგავსი რეკლამებიდან ვისწავლოთ არის გულწრფელობა და უშუალობა ალბათ რაც უმეტესად ამ ყველაფერს განაპირობებს ხოლმე და ის სიმარტივე რომ აი რასაც ყიდიან ეგ წერია ძირითადად ანუ აი ჩვენი პირადი გამოცდილებიდან ერთ-ერთი ყველაზე ეგეთი თვალსაჩინო მაგალითი რაც მახსენდება არის თბილისი გარდენსის кейსი ასათიანის ქუჩაზე რო არის იდეა ცათამბჯენი რომლის დაახლოებით პირველი 3 თვე მე მგონი კომუნიკაციის თავარი არსი იყო რომ აი რაღაცა წარმოიდგინე ნიუ-იორკული ცათამბჯენი თბილისში რაღაც ეგეთი დამაბნეველი ოდნავ ჩვენივე იდეაში ლივინგსტონის ქვეშ როცა ჯერ კიდევ მან მომავაწეუდი მაშინ არის ანუ შექმნილი ეს უამაზესი რეკლამა მაგრამ ამ თავარი არსი მართლა იყო ეგ რომ აი რაღაც სახლი იყიდება რომელიც ძვირი ღირს აშკარად შენთვის და თან ყიდიან ამ ყველაფერს რაღაც უცნაური მისტიკურობის საფარქვეშ და როცა აუტდორ რეკლამის გაკეთებაზე მიდგა ჯერი ან საგარეო კომუნიკაციის მაშინ გადავწყვეტეთ რომ რაღაცა გვექნება ცოტა უფრო მარტივი იქნებოდა იმიტომ რომ გარი რეკლამა არის ბილბორდი რაღაც წარმოიდგინე ნიუ-იორკული ცათამბჯენი შეიძლება ისეთი აზრიანი არ იყოს ანუ რაღაცა რო უთხრა თან ეგ მე მგონი ერთხელ უკვე უთხარით და ეწერა იმ რეკლამაზე რომელიც საბოლოო ჯამში გავაკეთეთ შეიძლება იგი გახსოვდეთ იდეც რომელიც იყო განთავსებული აი ვაკის პარკთან რო უხვე ვაკის აბურთალოს გზიდან ბინას ეძებ თქვის ნიშანი და ტელეფონის ნომერი ლოგოც იყო და გვერდზე ვებერთელა კორპუსი ანუ იყო სამგანზომილებიანი სტრუქტურა რომელიც გამიანათებდა ხოლმე ფანჯრებიდან მაგრამ აი თავად რაც ეწერა ზედ ყოველგვარი გადაპრანჭული სიტყვების გარეშე იყო უბრალოდ ეგ რომ ბინას ეძებ რაღაც იდეჟორადორი სიტყვა ისეთივე უმახიანობით ისეთივე ესეთებით როგორც შეიძლება და ქუჩის ჯოულებ რეკლამებში რა შეგვედროდა გამართლა ამან ალბათ იმიტომ რომ არ ჩამოუხსნიათ ეგ რეკლამა ერთი წელი მაინც ანუ 2 წელი დიდი ხანი იმდენად დიდი ხანი რომ ყველა კომუნიკაციის მექანიზმი მგონი იდეაში გამოიცვალა ბინებით გაიყიდა და ბევრმა ხალხმაც გაიგო რომ თბილისი გარდენსი იყო ბინა სახლი და არა რაღაც ეფემერული იდეაში კონსტრუქცია დროსა და სივრცეში კომენტარები შეგიძლიათ დამახვალოთ ან თქვენ თუ გეგულებათ რამე საინტერესო მსგავსი რეკლამები რო გამომიგზავნოთ მოდი ერთამს ახლა ამას ნახავ ბეკა ცინცაძემ ფოტოები ვერ ავტვირთეო ვინც თქვა როგორ მუშაობს ეს ახლა სადვარ ცოტა ხანი ჩემს Facebook-ში მოგზაუროთ პამ აღმოჩნდეთ ჩვენს ლაივში და შევხედავ იმ ფოტოებს, რომლებიც მართლა მე ძალიან მაინტერესებს.
ხან ერთმანი. ცოტა იბად მივდივართ. მაგრამ ხო ეგ რაღაც უშუალობის არის ხოლმე საფარველი რაც ჩვენს დღევანდელ რეკლამებს მართლა მგონი ხშირად ან თუნდაც კომუნიკაციას ჩვენ ფიქრობთ ხოლმე პირველი შეიძლება არ მივდიოდეთ აი აქ რაღაც ესეთ უშუალო კონტენტთან და პირიქით მივდივართ ხოლმე რაღაცასთან რასაც რეკლამის სუნი ასდის. რეკლამის სუნი რასაც ასდის ხოლმე ის ყველაფერი გაცილებით ნაკლებად სანდოარი და ნაკლებად შთამბონებელიც არის. ნაკლებად ანდომებს ხალხს რომ რაღაცები იყიდონ მომგონიან. ვიდრე რაღაცა რაც ზოგიერთ გეუბნება, რაც არის, ვახ, Google საუკეთესო მაღაზია არის. ძალიან კარგია. Google შეიძლება ეკრანი რო იდე გამოდიდოთ მაქსიმალურად და ყველა კილოს იდეებულება რაც არის მართლა კი რა ბრენდი მოსყიდული არის Google ძალიან გაიგია. თან Goodwill-ის ფერებში არის ვთქვა. მომანას თოული კომენტარისტი. აგრეთვე ძალიან კაი რაღაცა BK სილამაზის ცენტრი BK პირველი რაღაც არ არის რაც შეიძლება გაგახსენდეს სილამაზის ცენტრზე. მაგრამ BK მე მინახავს სილამაზის ცენტრი Jobs-ი. აგრეთვე რაც საკმაოდ კაი სილამაზის არის ცენტრი. დაუბრუნდეთ, მოდი ისევ ალბათ ჩემს ვიდეოს Jobs-ი იქნება ყველასთვის. უყურეთ ამ რაღაც უსასრულო რევს. ხოდა ეგ არის მართლა რაღაცა რაც გასწორებული არის ხოლმე და იმ დროსაც როცა ამ რეკლამებს ხელით აღარ ვაკეთებთ Photoshop-ით და ნებისმიერი სხვა იარაღით, ანუ უბრალოდ დამატებითი იარაღები გვაქვს ალბათ უფრო მეტი იმისთვის რომ ჩვენი საქმე უფრო ამაზი გახდეს ანუ წყობრი, მაგრამ აი თუ განსახილვე მეტრო ეს რაღაცი ჩვეულებრივი გასაგები ნაწილი იყოს ჩვენი ყოველდღიურობის ისეთივე როგორც ალბათ ეს რეკლამები ქუჩაში იდეში ხალხური მუხტით რაღაცას ქმნით ალბათ უბრალოდ იდეა ზედმეტ ხმაურს და არა რაღაცას რაც შეიძლება რომ ვიღაცას მართლა გამოადგეს ან თუნდაც იმაში რომ იდეაში იპოვოს დუშკაბინის დამკეთებელი. და ხა ეგეთ რაღაცების ფიქს მართლა ადამიანის ანუ ბუნებრივი უნარის რო თავისი რაღაცები დაყიდოს, ანუ რეკლამა თანდაყოლილი ნიჭი მაინც არ არის. არის ჩვეულებრივი კომუნიკაციის ნაწილი, ეგეც რომ რაღაც შენი სერვისები გაწერო, ტელეფონის ნომერი მიაწერო და მე სადღაც თქვა რომ ამას ყიდი რა. მაგრამ ძალიან კარგად გამოგვით ხოლმე ვიღაცებს და ვისაც ძალიან ყველაზე კარგად იდეაში გამოსდის, ეგეც ნახეთ, ყველაზე მეტად რა გვიბლავს და კარგი საშუალება არის აგრეთვე იდეაში რეკლამა, თუნდაც ჩვენს ძვირფას ადამიანებთან მე მგონი დასახლება, თუ აი როგორ დონეთონეში რომ შვილიშვილის ფოტო რო არის, რავი, რაღაცა რაც ანუ შენ შენს ბრენდს რა თუნდაც საოჯახობრეთ უნდა რა პრინციპი წარმოადგენდეს, რავი, რატო არ იყოს უფრო ძვირფასი და უფრო შენიანი, ვიდრე უბრალოდ ჩვეულებრივი წარწერა თონე. ჩვენი თონე, აი მე მგონი too much, რავი, ანუ შეიძლებოდა რომ ჩვენშიც და იდე თონეშიც არ იყოს და ვისიც ani მართლა იმ ოჯახის ფოტო რო იყოს, გაცილებით რო გასაგებია რომ აი საოჯახო რაღაც არის ამბავი, რავი და ჩვეულებრივი კუსტარული მაღაზია არის. ხინკალი კაი არის, აღმოჩნდა ნიკოლას შარმაზანაშვილი, იზღა იდე დამრჩენია რომ 10 ხელით შეუერთდი ამ ძალიან კაი მოწოდებას, ანუ ხინკალი მართლა ძალიან კაი არის. სახინკლებშიც რაღაც ხანდახან 1-2 წარწერა ეხა იდეში მახსენდება, სადაც რომელმაც ყველაზე მეტად მიიზიდა ჩემი ყურადღება და გული, მაგრამ თან არ მაქვს უნდა პრეზენტაციაში. ლესტამბერა სახინკლი არის, ეგეთი აი თვითნაკეთობის მწვერვალი ალბათ. ხინკალიც ეგეთი არის, გზაზე ანანუს გაცდები ოდნავ. და იმახსოვს იდეაში მაგეთი რა იქნება, ლესტამბერას აუცილებლად შეუვარეთ. ესეთ სახელი არის რა, აი როგორი სახელიც არის, ეგეთი არის ყველაფერი. გემრიელი, მაგრამ ცოტა ისეთი მონუმენტურია. ძალიან გამიხარდება თუ გააგრძელებთ მსგავსი ასეულებს ესეთი რაღაცების ყურადღების შევას, რომ საბოლოოში ყველაზე კარგი მასშტაბებელი რეალური ცხოვრება არის და რაღაც აი სასაუბრო ენა, რასაც ქართული ხალხური რეკლამა ქმნის, შეიძლება გაცილებით ახლოს იყოს რეალური ხალხის ენასთან
ვიდრე ის კომუნიკაცია, რაც სარეკლამო სააგენტოების ქვეშ გამოდის ხოლმე. იქაც ბუნებრივია ძალიან კარგად ჩანს, რომ რომელი ბრენდები ახერხებენ იდეაში გაფილტროს საკუთარი კოპიერების ამ ძალიან საინტერესოდ და ეთქობა ხოლმე რომ მაინც ცოტა ეს ყველაფერი ვულგარული არის, ცოტა ნაკლებად ოფიციალური ფორმა აქვს და ეს ფორმაც კომუნიკაციის, აი ქუჩის ესე ღრმა და იქ გასვლაც რამდენიმე მაგალითად შეიძლება გავიხსენოთ, რომ აი ლიკანის დავკარგე მინერალები იყო როექტივე იაფიანი და ცელზე იყო იდეაში ქართული რაფელ ქუჩაში, მახსენდება აგრეთვე ხვე ლინგვისტი, რაც ხველებაზე კონდა იდეაში კამპანია, მაგრამ ხალხთან ვოცნოს და ეგრე გააკრეს ქუჩაში და ხველების ენას გასწავლით და ხო აი რაღაც ირონიულად უფრო ვიყენებთ შეიძლება ამას ვიდრე რეალურად რაღაცების გასაკეთებთან. და თუ success is გჭირდებათ story რა აი ჯილდოები ამ რეკლამისთვის მაინც და მაინც მე მგონი არ არსებობს ხო ამ რეკლამის ყველაზე კაი ჯილდო არის რომ თავის ფუნქცია შეასრულოს ან გავიდოს ის რაღაცა რასაც ყიდის ძაღლი დაიკარგა ის ძაღლი იპოვა თუ ვიღაცა იბარებს თმას თმრო ჩაიბარონ და არ არის რომ თავიანთ გენიალურობისთვის გამოაჯერონ და ვიღაცებს ხელი გამოართვან და მედლები ჩამოვიდან და ეგ რავიან ყველაზე ესეთი აი სწრაფად მოქმედებადი რეკლამა, ალბათ ერთ-ერთი ყველაზე სწრაფად კიდე მოქმედებადი სინამდვილეც ოფიციალ არის, რომ ჩემს მეგობარს ნიკოლოზ კუმბარს გასაკეთე ჰქონდა და ოდესღაც რამდენიმე წლის წინ და ვერ მოხერხდა ეგ ამბავი 6 თვის განმავლობაში, ანუ ვიღაც იდეაში მაკლერებითაც, იმითაც სხვა არხებით, არაფერმა იმუშავა. და ბოლოს იდეაში ეს პატიოსანი კაცი გაცხარდა, ანუ ერთ-ერთი ყველაზე იდეაში მოწინავე დიზაინერი არის თანამედროვე ცნობიერი სამყაროსი, მაგრამ სპიტა ის უშუალო ერჩია, განცხადებები გაეკრა მეტროს ადგილთან იდეაში უკვე სადაც ცხოვრობდა და უბრალოდ ქუჩას დანაც იყო სამეზობლოში და ეს განცხადებები იყო ძალიან მარტივი. უბრალოდ ჩვეულებრივი მოკვდავებისგან განსხვავებით უფრო ლამაზი ფონტით ალბათ მყარად იდე დაწერა რაც ხდებოდა და ტექსტში ვეღარ წაუკარი ხელი, რაც აზრიანად დაეწერა რომ ყიდის ფინას და მოხდა ის რომ მეორე დღეს გაიყიდა. ეგინა უბრალოდ რავი, იმითი რომ სადღაც ეს განცხადება ვიღაცამ სწორად დაიკითხა, გამოირჩეოდა იმ განცხადებებთან რომ ლამაზად ეწერა, ალბათ უფრო кай ფონტებით. მართლა ჩვეულებრივ შავი თეთრზე ის იყო იდეაში რეკლამა, რაღაც აი ციფრული არხებითაც რაღაც აი Facebook-ზე და რეკლამა რავი, აქ სახლია და გაყიდა რავი. საფრთხილად ეს რეკლამა ალბათ არასოდეს არც იდეაში EFI-ს მოიგებს, არც ევროპეს, არც კანის ლომებს, მაგრამ იდეაში თავის საქმე შეასრულა და ალბათ ეგეც უნდა გავითვალისწინოთ ხოლმე რომ რეკლამის საქმე ეგ არის თავისი საქმე რო შეასრულოს დანიშნულებაც რა, ანუ ერთი აზრი მიიტანოს საჭირო ყურამდე. და შემოქმედებით ამ ყოველთვის ნაწილი არის, მაგრამ ხო აი რამდენად დიდი ნაწილი არის, რამდენად შეიძლება ყოვლის მომწველიც იყოს და იცალკე გამოსახატად და აღსანიშნავად აღზრდეს მაგაზე ვაფიქრებს. აგრეთვე იმაზე რომ ხანს შეიძლება და შემისაუბარი, იმიტომ რომ მე მგონი უახლოვდებით 20 საათსა და 30 წუთს, როდესაც წესი და რიგით უნდა აღვასრულოთ ჩვენი ვირტუალური მეგობრობა და გადავინაცვლოთ ალბათ კომფორტულად უფრო სხვა მნიშვნელოვანი უაზრო რეაქციების მოსასმენად. სხვათა შორის, მე მგონი დღეს არის ჯოხარ დუდაევის დაბადების დღე, აგრეთვე ულამაზესი ჩეჩენი მოღვაწის, ვინც ატარებდა ასეთივე ხარკუც, ასე რომ რავი, მოცავთ სამყაროს და სამომავლოდაც რავიან მეც ეს ცოდნა რაში მადგება რო ვთქვა მეთქი ეგრე პირდაპირ ალბათ რთული არის, მაგრამ კარგი პრიზმა არის, თუნდაც რავი სოციალური მეცნიერებებით ვინც არ დაინტერესებული იმ ხალხისთვის დასაკვირვებლად იმაზე საზოგადოება როგორ გერს და რასაკეთებს, როგორ არსებობს მაგასაც ვიზამდი. შეგიძლიათ რომ სადოქტორო დაიცვათ ამ თემაზე, ან რა მე დავიცვა. დიდი ხანი არ გამიკეთებია თითქოს აკადემიური არაფერი. უკან იდეაში გვიმშვენებთ Helping-ის პოსტერი მე მგონი განიდან, რომელიც აი ძალიან ხელნაკეთი რაღაცა არის და ეთქვა რომ ამკაც ვან ჰელსინგი ნანახი არ აქვს, ანუ იმიტომ რომ სულ სხვა რაღაც ხდება. ვამპირი გაარტყეს, ცოტა მოვანათოთ თუ შეიძლება ახლოსტებში. ვაყანიერ ძალიან ხო დამეხმარე მაგ საქმეში, აი ნახე რა კაი პოსტერი არის მართლა. აი რაღაც ტილოზე არის დაბეჭდილი, მადლობა
სიჩენს მეგობარს ელენე აკაბაძეს, რომელმაც მძღნა ეს პოსტერი დიდი ხნის წინ, რაც თუ ისე და მართლა ძალიან კაი, არაფერი საერთოდ ახალს არ აქვს, მაგრამ დარწმუნებული ვარ, რომ Van Helsing-ი ის კინო რო ყოფილიყო, მაინც ნახავდი 20,000 ვერავი, ანუ ძალიან კარგად შემოიყურება ეს ფილმი. უშუალო არის, უბრალოდ იქაურნოვი ნიკალამ გააკეთა, მაგრამ რა მგონია რომ მართლა მონუმენტურად საინტერესო რაღაც გამოვიდა. ძალიან დიდი მადლობა დღეს რომ შემომიერთით, ჩემო მეგობრებო და ჩემო არამეგობრებო, მომავალო მეგობრო რო დავარქვათ, მე მგონია ყველაფერს გაცილებით გემრიელი იქნება. სად შეიძლება რომ იხილოთ ხოლმე მეტი ასეთი რაღაც ქუჩებში, ან ჩემს Instagram-ზე და არ დაგავიწყდეთ ის რომ თქვენი ცხოვრების თავისი აზრი ალბათ მიგეთ ბედნიერების ძიება არის და მათ შეგაშინოთ დროებით მაიზოლაციამ პირიქით ეს დრო გამოვიყენოთ იმისთვის რომ თუნდაც ჩვენი ქუჩის რეკლამები გაცილებით შემეშტავი და უკეთესი იყოს ძალიან კარგი იქნება. დიდი მადლობა და ერთმანეთს გავუშვით. მომავალ შეტევას